აფხაზეთი და აგვეჯველება არაფერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მიუხედავად ამისა, ის რომ თქვენ და თქვენი თაობა ამით დაინტერესებულია, ასე ვთქვათ, არ ივიწყებს ამ ტერიტორიულ პრობლემას, ეს იმის საწინდარია, რომ ადრე თუ გვიან ტერიტორიული მთლიანობა საქართველოში აღდგება. უბრალოდ ჩვენ ადამიანები სუსტრაფები ვართ და გვეჭქარება ყველაფერი გვინდა ჩვენ სიცოცხლეში იყოს, სიცოცხლეში რა, ანუ პროსტაუბისგან გამიგია, რომ მაგალითად სოხუმში რა კაი დროს ატარებდა და ახლა თვითონ თუ ვერ მოესწრო ამას, ნუ მერე ყოველზე დადუღებულა და ასე შემდეგ, ხო? რაც ასტორი მიდგომა, საქართველო არც ჩვენით იწყება და არც ჩვენით თავდება და ყოველას იმას ვახსენებ, ახლა მე ბათუმიდან ვარ, აჯარიდან და 300 წელი აჯარა იყო თურქეთის ტერიტორია ოფიციალურად 300 წლის განმავლობაში და ზაღაც 19 საუკუნეში დაუბრუნდა საქართველოს, ხო? ასე რომ დიდი დროა 300 წელი, თუმცა და დიდი დროა 30 წელიც, რაც ახლა ფაქტობრივად ჩვენ თითქმის 30 წელი, რაც ფაქტობრივად აფხაზეთს და სამაჩაბლოს ეს ვერ ვაკონტროლებთ სრულად და ახლა ადამიანების ცხოვრება 300 წელი, ახლა ბევრი დიდი ადამიანი 300 წელი იყო 30 წელი, ბევრი დიდი ადამიანი მაგალითად ნიკოლოზ ბარათაშვილი 30 წლამდე ვერ იცოცხლა საერთოდ, ხო? და ადამიანების ცხოვრება ამთლიანად დაჟილება, ცხოვრების ნახევარი იყოს და ასე შემდეგ. მაგრამ ისტორიას არ სადეჩქარება, ესე ვთქვა, და ისტორიისთვის 20 წელი, 30 წელი და ასე შემდეგ არაფერი არ არის. თუმცა ახლა ეს არა ესეთი აქ ჩვენ ვულაპარაკებთ დროზე, როდის დაბრუნდება, როდის რა იქნება და შემდეგ. ჩვენ თავი არის ის, რომ უნდა ვიაზრონოთ სწორად, უნდა ვიმოქმედოთ სწორად. ჩვენ თვითონ ჩვენთანგან გულისხმობ და ზოგადად სახელმწიფოს გულისხმობ, რომ სახელმწიფო ჩვენგან შედგება, ხო? სახელმწიფოზე ბევრი სხვადასხვა თეორია, ჩემ სტუდენტებს კი ვასწავლდი ხოლმე და ვასწავლი, რომ ერთი არის მარქსისტული თეორია, რომელიც ამბობს, რომ სახელმწიფო ეს არის რაღაცა აპარატი და საზოგადოება არის ძალკე და ეს აპარატი მართავს ამ საზოგადოებას. Ну, მარქსისტში უფრო მძიმეთაა ეს, ჩაგრავს საზოგადოებას. Ну, საზოგადოება და სახელმწიფო ძალკეა და მეორე რიგის თეორიები არის, რომელიც ამბობს, რომ სახელმწიფო რა არის? ეს არის პოლიტიკური საზოგადოების პოლიტიკური სხეული, ესე ვთქვათ, ხო? Ну, საზოგადოება და სახელმწიფო ერთი და იგივეა, უბრალოდ საზოგადოების პოლიტიკური ფორმა არის სახელმწიფო. Да, ანუ სახელმწიფო შედგება ადამიანებისგან და ჩვენ ყოველას ჩვენი გარკვეული მისია გვაკისრია. ასე რომ, თავარი ამ მისიის აღმოჩენა და შემდეგ იმ სფეროს, იმ საქმეს, რასაც ჩვენ თავს მიუძღვით, ის გავაკეთოთ ზედმიწევნით კარგად და პროფესიონალები ვიყოთ. დღეს ჩვენი პატრიოტიზმი გადის პროფესიონალიზმზე რა. არავინ არ ითხოვს დღეს, ესე ვთქვა, ტანკს შეუვარდიან, ხმალამოღებული რაღაც გავარდი შვა რაღაც საბრძოლო მოქმედებებში. ხშირ შემთხვევაში ასეთი რამ არ ხდება საერთოდ, ანუ შეიძლება ადამიანებს სიცოცხლე ისე გაიაროს, რომ მსგავსი პერიოდი საერთოდ არ მოესწროს, მაგრამ თან მით უმეტეს დღეს 21 საუკუნეში, მაგრამ თავი არის პროფესიონალიზმი. ჩვენი პატრიოტიზმი გადის პროფესიონალიზმზე, ესე ვთქვა. კარგი, თუ 2 საათი შესულა, ეს ცოტა იმის არ იყოს, ცოტა გახურებისათვის. ეხლა ვაშ დავიწყოთ საუბარი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ვინც ეხლა შემოგვიერთდა და დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ ყველაზე აქტუალურ პრობლემაზე, კაცმა რო თქვას, საქართველოსთვის ყველაზე აქტუალურ პრობლემაზე. ეს არის ოკუპირებული ტერიტორიები, ეს არის ზოგადად ტერიტორიული მთლიანობა და ეს რა პერსპექტივები არსებობს ამ ტერიტორიების დეოკუპაციისთვის, ამ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისთვის. ეს არის ნომერ პირველი საკითხი საქართველოსთვის,
არ დაიჯეროთ ის, რომ ერთი მხრივ არის ახალ ადამიანებს, რომელიც უკიდურეს გაჭირვებაში არიან, ცხადია მას სახელმწიფოს მთლიანობა კი არა, პირველში გადარჩენის პრობლემა უდგას და ეხა თავი არის ფიქროს იმაზე, რომ დღეს შვილები რითი გამოკვებოს, ან ხვალ რა ექნება, რომ შვილები გამოკვებოს ან თავი გადაერჩინოს, ხო? და სამწუხაროდ საქართველოს მოსახლეობის გარკვეული ნაწილი ამ პრობლემას ებრძვის, მაგრამ სახელმწიფოებრივად თუ შევხედავთ, ეს სახელმწიფოს განვითარების თვალსაზრისით ნომერ პირველი პრობლემა არის სწორედ ტერიტორიული მთლიანობა, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ თქვენ ჩვენ რაც არ უნდა, ან წარმოიდგინეთ სახელმწიფოების ეკონომიკური ზრდისთვის ზრდა ძალიან მაგარი არის, აი წამყვანი ქვეყნები როა იქ თქვა 3-4-5% არის, ნუ რაღაც ასწავლათ მაგარი წლის განმავლობაში, მაგრამ ეს ისეთ ქვეყნებში, რომელსაც აქვს ტრილიონობით ბრუნვა, მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატები, გერმანია, საფრანგეთი, იაპონია, თუნდა ჩინეთი. მაგრამ ჩვენნაირი პატარა სახელმწიფოსთვის, რომელსაც ძალიან მცირე ეკონომიკა აქვს, ამ სახელმწიფოსთვის 10%-იანი ზრდაც კი არაფერი არა. ამ დროს 10%-იანი ზრდა არის, ну, სასწაული რაღაცა. ძალიან კარგია ჩვენაც რო გქონდეს გავსი რა, მაგრამ 10%-იანი ზრდა მქონდა სადღაც 2011-12-13%-ამდეც კი იყო სადღაც 2007-8 წლებში. აი სწორედ 2008 წლის ომის შემდეგ ეს ზრდა ნელ-ნელა ქვევით წამოვიდა. დღეს ჩვენი ზრდა, ეკონომიკური ზრდა არის ოფიციალურად არის სადღაც 3%, ხან 2.5, ხან 3.6, რაღაც აი ამას შორის ტრიალებს. თუმცა რეალურად ეკონომიკური ზრდა არ გვაქვს. რატომ? იმიტომ რომ ეს ზრდა რაც ნაჩვენებია, ეხლა COVID-ს არ გულისხმობ, ხადია აქ პირიქით, აქ ზაზე აღარ ალაპარაკი, დეფოლტზე არ წავიდეთ, იმაზეა საუბარი, მაგრამ ზრდა COVID-ამდე ვთქვათ იყო სადღაც 3.5%-ის მარგლებში ოფიციალური განცხადებები, ოფიციალურად დაფიქსირებული, მაგრამ ეს იყო ძირითადად იმის ხარჯზე, რომ ლარი უფასურდებოდა. ანუ მანამდე თუ დოლარი რაც ქონდა სახელმწიფოს, ვთქვათ, ექსპორტის შედეგად რაღაცა მიიღო, ეს მანამდე თუ ქონდა რაღაც დაგეგმილი, შემდეგ ან კომპანიებმა ხო გადასახადი გადაიხადეს, შემოსავალი მეტი მიიღეს დოლარი, რომ ლარში გადახურდავდა, მანამდე თუ იყო დაგეგმილი რაღაც, შესაბამისად ლარი რო გაუფასურდა დოლარში, ლარი უფრო მეტი გამოვიდა ვიდრე მანამდე იყო დაგეგმილი, ამიტომ ზრდა წარმოგვეშვა ფორმალურად, მაგრამ დოლარებში ეს ზრდა არაა ფაქტობრივად რა. ამიტომ მაგრამ რომ ზრდა უშვათ, რომ 3%-ის დაგქონდეს რა, 10%-იანი ზრდის შემთხვევაში, 10%-იანი ზრდის შემთხვევაში საქართველო ესტონეთს დაეწევა დაახლოებით 15 წლის შემდეგ. ოღონდ ესტონეთი თუ გაჩერდა. გესმით ხო? ანუ თუ დაპაუზდა, ანუ ესტონეთის დღევანდელ მდგომარეობამდე საქართველო მივა დაახლოებით 15 წლის შემდეგ. დანიას მაგალითად დაეწევა დღევანდელ მდგომარეობას, დანიის დღევანდელ მდგომარეობამდე შეიძლება მივიდეს დაახლოებით 40-45 წლის შემდეგ. ეს ვამბობ 10%-იანი ზრდის შემთხვევაში, 3%-იანი ზრდა ოფიციალურად რაცა ეს რომ რეალური იყოს, მიუხედავად ამისა მინიმუმ 3-ზე უნდა გაამრავლო ის დრო და ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ რა კატასტროფაა, ხო? რეალურად გამოდისო ჩვენი ცხოვრება კი არა, ჩვენი შვილების თაობაც კი ვერ მიაღწევს თაობის პირობებშიც, საქართველოს ვერ მიაღწევს ევროპულ დონეს რა, ამას ნიშნავს ეს. ანუ ეს გამოცხადება, ამის გამოცხადება გულისხმობს იმას, რომ ჯობია დაიხუროთ კუდი და წახვიდეთ აქეთად რა. აი ამას გულისხმობს რა, ამას ასე რომ შეხედო ციფრებში. მაგ ამიტომ ყველაზე მთავარი რა არის, რა იძლევა პოტენციალს ქვეყნისთვის, რომ აქ ეკონომიკური ბუმი მოხდეს. ერთი ეს არის და ფაქტობრივად ერთადერთი ეს არის ახალი ეკონომიკური სივრცის გაჩენა.
ახალი ეკონომიკური სივრცე ეს არის ფაქტობრივად ოკუპირებული ტერიტორიები, რომლებიც ახლა არის აი იგივე იმ საშინელ 90-იანების პერიოდი, რაც იყო, აი ისევია დარჩენილი რა. ანუ ამ დეოკუპაციამ მისცემ საქართველოს საშუალებას, რომ დაიბრუნოს ამ ტერიტორიებს, დაიბრუნებს აქ უკვე ძალიან წარმოიდგინეთ ბათუმში რამხელა ინვესტიციები იქნა ჩადებული. ამ დროს მიუხედავად ისა ბათუმელი ვარ, სოხუმი გაცილებით უკეთესი არის კლიმატური პირობები სოხუმში, გაცილებით უფრო კარგი მდებარეობა აქვს, ესე ვთქვა, და აქედან გამომდინარე გაცილებით უფრო მეტი ინვესტიცია იქნება ჩადებული სოხუმში, ზოგადად აფხაზეთში და ნაყოფიერი მიწებია იქ მოგეხსენებათ, ვიდრე მანამდე ბათუმში ან დანარჩენ საქართველოში იქნა ჩადებული რა. და ეს მოგცემ საშუალებას, რომ ჩვენ ნახტომ ისე ბურად წინ წავიდეთ. სხვა შემთხვევაში აი ჩვენ ვიქნებით ყოველთვის ესე, აი არსებობა არ არსებობის პირობებში ცოტა უკეთესად ან ცოტა უარესად რა, აი ეს იქნება რეალობა. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ მიუხედავად სანამ ტერიტორიას არ დავიბრუნოთ, ეკონომიკა გავავითაროთ, რა თქმა უნდა განვავითაროთ, მაგრამ მე ვამბობ თვისობრივად სხვა მდგომარეობაში გადასვლა ეკონომიკურად ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის ამ ოკუპირებული ტერიტორიების დეოკუპაცია, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. ეხლა ეს მოკლე შესავალი, თუმცა გარდა ამისა, ეს არის პრაგმატული მომენტი. მეორე არის წმინდა ფსიქოლოგიური მომენტი და გრძნობებზე დაფუძნებული, რომ და ისტორია, რომ რას ქვია ჩემი ძველი ტერიტორია და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, რას ქვია ვინმეს უნდა დაუთმო და რა თქმა მაგაზე მტკიცება, რომ ეს ტერიტორია დასაბრუნებელია, მაგრამ ეს არის ესე ვთქვათ ემოციური მომენტი, რომელიც უცხოელებთან საუბრისას ან საერთაშორისო ორგანიზაციებთან ან დიპლომატებს ამას აქვს გარკვეული წონა, მაგრამ ეს არ არის მთავარი საკითხი. იმიტომ რომ მოგეხსენება თქვენ, რომ კოსოვო იყო ასევე ძირძველი ტერიტორია სერბეთის, მაგრამ ისე ამოგლიჯეს და სახელმწიფო შეიქმნა კოსოვოსი, რომ ამ გრძნობებს, პირად გრძნობებს ცალკეული სერბისა ან რაღაც მათ ისტორიას, ესე ვთქვათ, ნაკლები პატივი მიაგეს. თუმცა ვიარ ვამბობ რომ უსამართლოდ, ამაზე თუ შეკითხვები იქნა, არ ვიცი თუ მოვასწარი ვისაუბრებ, თუ შეკითხვები იქნა გიპასუხებ, თქვათ კოსოვოსთან მიმართებაში, რა მოხდა და როგორ, მაგრამ და რომ არაფერ კავშირი არ არის რუსეთის ეს რუსული ვერსია არის, აი კოსოვო თუ დამოუკიდებელი, აფხაზეთის დამოუკიდებელი, არაფერ კავშირი არ არის და პირიქით საწინააღმდეგო პროცესები მიმდინარეობდა ორივეგან და ამაზე შეგვიძლია შემდეგ ვილაპარაკოთ. მაგრამ მთავარი მომენტი ის არის, რომ უცხოელ, ანუ საერთაშორისო ორგანიზაციებთან, დემოკრატიულ სამყაროსთან, მთავარი მომენტი რა არის, რომ აქ მასობრივად ირღვევა ადამიანის უფლებები, რომ ეს არის შავი ხვრელი კაცობრიობის საერთოდ ევროპაში შავი ხვრელი, რომელიც არ კონტროლდება და ევროპის ტერიტორია და აქ მასობრივად ირღვევა ადამიანის უფლებები, ეს არის ნარკოტრაფიკინგის კარგი მსუყენი ადგს ქმნის და არის კიდეც ნარკოტრაფიკინგი ამ ტერიტორიაზე. სხვათა შორის რამდენადაც ვიცი, საქართველოზე რამდენიმე ნარკოტრასა გადის, აი ნარკოტიკა არალეგალურად გადის და შემოდის და ძირითადი ჰაბი აფხაზეთია და ასე რომ აქ არის იარაღით უკანონო ვაჭრობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა. და სწორედ ეს შავი ლაქა ევროპაში რომ არ იყოს, კი აღმოსავლეთ ევროპაში, მაგრამ მაინც ევროპაში, შესაბამისად საჭირო არის, რომ აი ამ მდგომარეობას წერტილი დაესვას. ეს არის ჩვენი ესე ვთქვათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არგუმენტი, რატომ უნდა აღვადგინო ის ტერიტორიული მთლიანობა და შესაბამისად აი როდესაც და მეორე საკითხი რაც თავარია არის ის, რომ ეთნოწმენდა, რომ ამ ტერიტორიაზე განხორციელდა ეთნოწმენდა, შესაძლოა ადრე იყო ჩამოდიოდნენ, იყო ესეთი მოსაზრებაც და უცხოელები თავაზობდნენ, რომ კარგით რა დაანებეთ ამ აფხაზეთს და ოსეთს, აი ახლა მაინც ტერიტორია გააქვთ, აი განვითარდით თქვენ, მე ისინი თავის შეიძლება მოვიდნენ და ამ შეეშვით ამ აფხაზეთს და მოდი რა აღიარეთ რა დამოუკიდებლათან ასე შემდეგ. თავი ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი აქ არის რა, რომ თვითონ საერთაშორისო და ამაზე მე ვილაპარაკებ საერთაშორისო ორგანიზაციებს და უამრავი და უკვე სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებით დადგინდა
ერთხელ და სამუდამოდ, რომ ამ ტერიტორიაზე უკვე ოფიციალური დოკუმენტი გვაქვს, რომ ამ ტერიტორიაზე მოხდა ეთნოწმენდა. ქართველი მოსახლეობის ეთნოწმენდა. და თუ ქართველების ეთნოწმენდა მოხდა, აქედან გამომდინარე, როგორ მესაუბრება ვინმე აფხაზეთის ან ოსეთის დამოუკიდებლობაზე. ანუ ეს რას ნიშნავს? ეთნოწმენდა ეს არის საერთაშორისო სისხლის სამართლის დანაშაული, რომის სტატუსის თანახმად ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული, რომელიც საჰაგის სისხლის სამართლის სასამართლო იხილავს და ეს საერთაშორისო დანაშაული მოხდა აფხაზეთსა და ოსეთში ქართველების მიმართ ეთნიკურ ნიადაგზე. და ეხლა როდესაც ჩვენ ვიღაცამ თუნდაც ევროპაში რო თქვას რომ მოდი რა და უთქვიათ, მაგრამ იქვე გაუჩუმებიათ, რომ როგორ მეუბნებით აფხაზეთის დამოუკიდებლობას და ოსეთის, როდესაც აქ თქვენივე აღიარეთ, თქვენი რა, ეს არის ეუთო, ეს არის ევროკავშირი, ეს არის უკვე სტრასბურგის სასამართლო და ასე შემდეგ ევროსაბჭო და ამ და მთელი რიგი დოკუმენტები ამას დაკავშირებით, ანუ აქ ეთნიკური წმენდა მოხდა ჩემს მიმართ, ანუ მე ვარ დაზარალებული მხარე და ამავე დროს მეუბნები რომ შენ ხარ დაზარალებული და მოდი კიდე ერთხელ დაზარალდი და ეხლა ტერიტორიებიც უნდა ჩამოგერთვას. კაცო, ეს არის, დაწარმოიგეთ, ვინც დამოუკიდებლობა უნდა მოიპოვოს, ის არის დამნაშავე მხარე. გესმინდა? დამნაშავე მხარე, ანუ დანაშაულის შედეგად უნდა მიაღწიოს საწადელს. სისხლის სამართალში მოგეხსენებათ, ერთ-ერთი მთავარი საკითხი არის ის, რომ დანაშაულის შედეგად მიღებული სარგებელი არ უნდა შერჩეს დამნაშავეს, ხო? და კონფისკაცია ამიტომ არსებობს. ვა მიღებული შედეგი უნდა ჩამოერთვას. და სისხლის სამართალია ისიც ოღონდ საერთაშორისო და აქედან გამოდი რა გამოდის, რომ ამან დანაშაული ჩაედინა, მაგრამ დანაშაულის შედეგად მიღებული შედეგი უნდა დაუკანონდეს. გესმით? და ამას ეს რომ გააცნობიერეს შემდეგ იმ ცალკეულმა პოლიტიკოსებმა, ვინც ამ საკითხს ესიატრებოდა, რომ აფხაზეთის დამოუკიდებლობის შემდეგ ახლა წარმოიდგინეთ რა, რომ ევროპამ ოდესმე რო აღიაროს, რომ იგივე რაც გააკეთა რუსეთმა, რომ აღიარა აფხაზეთის დამოუკიდებლობა და საშიშროება ზოგჯერ არის ხოლმე, ფიქრობ რა, აი ევროპამ რო აღიაროს რა, რას ვიზამ დრო? ვერასოდეს ვერ აღიარებს ევროპა, გარდა ერთ შემთხვევაში, ჩვენ თუ არ ვიტყვით, რომ აი ჯანდაბას იყოს დამოუკიდებელი. იმიტომ ვერ იტყვის, რომ წარმოიდგინეთ თქვენ, რომ კატალონიაში ხო იცით რამ ხალხა პრობლემებია ესპანეთში და და კატალონიას ამდენი ხანია უნდა დამოუკიდებლობა, დაახლოებით ერთ საუკუნეა იბრძვის, ეხლა კი არ გააქტიურებულა მარტო. ერთ საუკუნეა იბრძვის და დამოუკიდებლობის ლეგალური გზებით. ბასკეთი იბრძოდა ყოველ შემთხვევაში, იქ შეიარაღებული გამოსვლების და მთელი ამბავი იყო, ტერორისტული ორგანიზაცია ყავდა საერთოდ. მაგრამ ეს რას ნიშნავს? ვერ მიაღწიეს ამათ რა, კანონიერი გზით ერთ ასე ვერ კატალონიამ კანონიერი გზით ვერ მიაღწია, მიუხედავად ისა რეფერენდუმი და ამ შემდეგ ჩაატარა და ამ შემდეგ აუქმეს, შემდეგ დაიჭირეს ის მოთავეები და ამ შემდეგ, ხო? ეს ნიშნავს მესიჯს კატალონიისთვის, რომ აი თქვენ დამოუკიდებლობას კანონიერად ხო ვერ მიაღწიეთ, აი აფხაზეთივით მოიქეცით. იმას აქენით დახოცეთ და განდევნეთ ესპანელი მოსახლეობა კატალონიიდან, ეთნიკურად ესპანი, კასტილიელები ესე თქვა. დახოცეთ ისინი გაყარეთ. შემდეგ ცოტა ხანი ძოლა მოგიწევთ, მაგრამ საბოლოო ჯამში აი აფხაზეთის პრეცედენტი უკვე არის და თქვენ დამოუკიდებლობას მიიღებთ. გესმინა? ეს არის ანუ წაქეზება სხვა ახალი დანაშაულებისათვის. და ამას უბრალოდ ვერ დაუშვებს. კარგი, ეხლა ანუ ეს რატო უნდა დავიბრუნოთ და რა არგუმენტაციები გვაქვს ესე ვთქვათ ჩვენ, მაგრამ ეხლა მოდი უპირველეს ყოვლისა დავიწყოთ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებით. ხშირ შემთხვევაში გვილოცავენ ხოლმე ტელევიზიიდან, აი და მოგვილოცეს ხო და მეც გილოცავთ მართლა ყოველას, თუმცა ხშირ შემთხვევაში არსი ცოტა არ იყოს გაუგებარი ამისა. მეორე საკითხი ამასთან დაკავშირებით ესე უდგება ნაწილი, რომ ოღონდ მე რა მოხდა, მე რამდენი გადაწყვეტილება და მე რა ამით ჩვენ რა და ასე შემდეგ და ეს იმას შეშავს ხვალვე დავიბრუნებს და სხვადასხვა. ხვალვე ვერ დავიბრუნებთ ამ გადაწყვეტილებით, მაგრამ ეს არის ისტორიული გადაწყვეტილება, ვინაიდან ამ გადაწყვეტილებით ოფიციალურად დადგინდა ანუ სასამართლოს გადაწყვეტილებით. ხო, ერთი არის თქვენ მაგალითად უმრავლესობა ალბათ იურისტები ხართ, ნაწილი მაინც გისწავლიათ რა თეორიები, რაღაცეები, რაღაცის თეორიები, ხო? ეს ერთია, მაგრამ თეორია არ არსებობს თეორიისათვის.
ეს თეორია თუ ის თეორია საბოლოო ჯამში სასამართლოს გადაწყვეტილებაში ისახება ხოლმე. და რაც სასამართლოს გადაწყვეტილებაში ისაა კანონიერად. საკონსტიტუციო ჩვენ კონსტიტუციის ინტერპრეტაცია ასე გავაკეთებთ, ისე გავაკეთებთ, საკონსტიტუციო სასამართლო რო იტყვის და განმარტავს კონსტიტუციის ნორმას, ისაა კანონიერი განმარტება. თუნდაც ცოტა არ მოგწონდეს, მაგრამ ისაა კანონიერი განმარტება, იმიტომ რომ ჩვენეული შეხედულება კონსტიტუციის კონკრეტული მუხლის მიმართ შეიძლება უკვე რაც არ უნდა ლოგიკურად ჩვენ ვასაბუთებდეთ, მაინც არასწორი, იმიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლო ასე მიიჩნევს და ის არის უმაღლესი ორგანო, რომელიც განმარტავს კონსტიტუციას. ხო? აქ ასევე არის ამ შემთხვევაში, ანუ მანამდე ვთქვათ, იყო ეუთო ევროკავშირის საპარლამენტო ასამბლეა, ეუთო საპარლამენტო ასამბლეა, ევროსაბჭო და ასე შემდეგ, რომლებიც ამბობდნენ, რომ ეს არის ტერიტორია, არის ოკუპირებული, ნუ ამერიკის შეერთებული შტატები თავისთავად და ამ შემდეგ და ნატო და სხვა და სხვა, მაგრამ ეს არის პოლიტიკური ორგანიზაციები. ყველა პოლიტიკური და პოლიტიკოსები მოგეხსენებათ, ახლა დღეს კი ესე თქვენს, მე შეიძლება ცოტა შეცვალონ რაღაც და ასე შემდეგ. მართალია ეს დოკუმენტში წერია, მაგრამ არასავალდებულოა. გესმით? აი, დეკლარაცია, მაგალითად, რეზოლუცია ევროკავშირის. ევროკავშირმა რო რეზოლუცია მიიღო და რამოდენიმე ეგეთი რეზოლუცია მიიღო, რეზოლუცია ეს არც ავალდებულებს არაფერს პირდაპირ, ესე ვთქვათ, რუსეთს, საქართველოსთვის არის ერთ გულის მოფხანის ერთ-ერთი საშუალება. ამ თვალსაზრისით, რა, ანუ წმინდა სამართლებრივად ეს სადღაც ძალიან შორეულ პერსპექტივაში პოლიტიკური მნიშვნელობა აქვს, ცხადია და ეს არ გაიგოთ ისე და ჩვენთან ძალიან ცუდად უყურებთ ამას, რომ ხშირად გაიგებთ, ხო, აი კიდევ ერთხელ აღშფოთ და ევროპა და ასე შემდეგ. არ არის ეს ის აღშფოთებასაც, ესე ვთქვათ, გარკვეული საფუძველი და მამაცობა ჭირდება რა, არა ესე და ყოველთვის არ აღშფოთდება თუნდაც ის ევროპა. აი ევროკავშირის ერთ-ერთი რეზოლუცია არის ევროკავშირის საპარლამენტო ასამბლეისა, სადაც პირდაპირ წერს საქართველოს ტერიტორია არის ოკუპირებული, ნუ ჩამოთვლის ეს ტერიტორიები არის ოკუპირებული. ამ ტერიტორიებზე მოხდა ეთნოწმენდა, ეს ტერიტორიები არის ოკუპირებული რუსეთის მიერ და ამისთვის არსებობს საერთაშორისო პასუხისმგებლობა. ანუ ამბობს, რომ ანუ საქართველოსი ეს საშინელებები მოხდა, ეს არაპირდაპირ ამბობს, რომ რუსეთმა გააკეთა, იმიტომ რომ რუსეთს აქვს ოკუპირებული. და ამბობს, რომ ამისთვის პასუხისმგებლობა არსებობს. ანუ დღეს კი მე შეიძლება ვერ ვჯით რუსეთს, მაგრამ სადღაც მომავალში ამას მაინც დავჯით. იმიტომ რომ რო ჩაიდინე ეგეთი რა, ამისთვის პასუხისმგებლობა აუცილებლად არსებობს და მოეთხოვება. ოღონდ პირდაპირ არ ამბობს, ახლა დღეს ან ხვალ ან რუსეთს მოეთხოვება, მაგრამ ვინც ეს ჩაიდინე მოეთხოვება ამას გულის. მაგრამ ეს კიდევ ამბობ, არ არის ესე ვთქვათ სამართლებრივად მავალებელი, მაგრამ აი რასაც ნამდვილად ძალა აქვს, რასაც სამართლებრივი ძალა აქვს, ეს არის სასამართლოს გადაწყვეტილება, სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც ახლა 21 იანვარს იქნა გამოცხადებული და აი ის წეღა რაც ჩამოთვალე დოკუმენტები, მაგალითად იგივე ეუთოს დოკუმენტი, ევროკავშირი, გაერო და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამ ყველაფერს როგორც მტკიცებულებას ეყრდნობა სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება. ძალიან დიდია ეს გადაწყვეტილება, სადღაც 235 გვერდია, იქ განსხვავებული აზრებიცა მოსამართლეების ან თანხმედრი აზრები და ამ შემდეგ, მაგრამ და ძალიან დიდია ხა წასაკითხად, მაგრამ ძირითადი ის ისენი რა ქვია, თანკარტულად დათარგმნი არა და ძირითადი საკითხები რაც იყო ესენი წავიკითხე, არ მოგატყუეთო თავიდან ბოლომდე, თავი მთელი განსხვავებული აზრებთან ერთად წავიკითხეთ, თუ ნამდვილად არა, მაგრამ აი ძირითადი დასკვნები რაც აქვს სასამართლოს, ეს დასკვნები არის წავიკითხე და მთავარი რა არის ამაში, ესე იგი თავიდან პირველივე დღეს, როდესაც ეს გამოცხადდა გადაწყვეტილება, ჩვენ რო ზარზეიმი ქონდა, წარმოიდგინეთ, რომ რუსეთსაც ზარზეიმი ქონდა. აიო, საქართველოს სარჩელიო ნაწილობრივ არ დააკმაყოფილესო. ანუ საქართველოს სარჩელი ნაწილობრივ არ დააკმაყოფილეს. ქონდა დაახლოებით 6 მოთხოვნა, 6 თუ 7 მოთხოვნა და აქედან ერთი არ დაგვიკმაყოფილეს. და ერთი არ დაგვიკმაყოფილეს გულისხმობს რას, რომ 8 აგვისტოდან 2008 წლის 8 აგვისტოდან 12 აგვისტოს ჩათვლით რუსეთს არ შეიძლება პასუხი მოეთხოვოს იქ ადამიანის უფლებების დარღვევაზეო. ეს არ ეხება კანონიერად შემოიჭრა საქართველოში, არ შემოიჭრა კანონიერად. ეს არა სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება. ეს არა მისი გადასაწყვეტი.
კანონიერად შემოიჭრათ, უკანონო შემოიჭრა, ამისთვის არსებობს იმის რა ქვია გაეროს მართლმსაჯულების სასამართლო, საერთაშორისო სასამართლო და ამ ტერიტორიაზე უკანონოდ მოხდა თუ არა ეს და სამხედრო დანაშაულები მოხდა თუ არა, ამისთვის არსებობს სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო ჰააგაში, ორივე ჰააგაშია საერთაშორისო ტერიტორიულად ისა ახლო მანძილია მათ შორის, საერთაშორისო 2 წლის წინ მე პერიოდულად რა ვიცი ზოგი შეიძლება იცის ან იყო ჩემთან ერთად სტრასბურგში სასამართლოში ევროსაბჭო ევროპარლამენტი რა სტრასბურგშია განთავსებული იქ დამყავს ხოლმე სტუდენტები და ასევე ჰააგაში სადაც ამ სასამართლოებში იქ ასევე ჰააგაში არის საერთაშორისო არბიტრაჟიც და მუზეუმია საერთაშორისო მართლმსაჯულების სასამართლოს და აი აქაც და მაშინ ვიყავით იმ სასამართლოში ჰააგი სასამართლოში, სისხლის სამართლის სასამართლოში ვიყავით. მეორე რატომღაც დაკეტილი იყო რაღაცის გამო და იქ ქონდა საუბარი, ლექციაც ჩაგვიტარეს, მე რაღაც სხვა პროცესები იყო, მას დავესწარი და იქ ქონდა გასაუბრება წარმომადგენელთან, რომელიც გველაპარაკა საქართველოს საქმეზე რა და ანუ რა საკითხებს იხილავს, როდის იქნება და ერთი ცუდი ამბავი ისაა, რომ ამ სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს ვადა არ აქვს დაწესებული რა, ანუ როგორც წესი საერთაშორისო სასამართლოს ვადა არ აქვს რამდენ ხანში უნდა გადაწყვიტოს რა და ამიტომ შეიძლება უსასრულოდაც გაგრძელდეს რა, მაგრამ ეხლა დაუბრუნდეთ ჩვენ ამ საკითხს, ესე იგი ამ გადაწყვეტილებაში ანუ ერთადერთი საკითხი რაც არ დაგვიყვაყოფილო ის იყო ის რომ 8-დან 12 აგვისტომდე ადამიანის უფლებები რომ დაირღვა სამხრეთ ოსეთისა და ყოფილი სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე და იმაში რა ქვია აფხაზეთში ამაზე პასუხი არ შეიძლება რუსეთს მოეთხოვოს რატომ? იმიტომ რომ მინისტრირებას ვინ ახორციელებდაო საომარი სიტუაცია, რადგანაც იყო ჯერ ქართველები შევიდნენ, მერე ისინი შემოვიდნენ იქ აფხაზები სამაჩა ოსები და ასე შემდეგ და ანუ ის სამი დღეო საომარი ვითარება, რადგანაც იყო გაურკვეველიაო ვისი ადმინისტრირება ხორციელდებოდაო და სწორედ ამიტომ თქვა რა, ეს არ შეხებია კანონიერებას ომში, რაღაც ომი როგორ დაიწყო, ვინ დაიწყო და ეს საერთოდ არ ეხება ამ თემებს რა. აქ არის წმინდა ადამიანის უფლებები დაერღვა თუ არა ამ ტერიტორიებზე ხუთი მუხლი ხდებოდა, ვიჩივლეთ ჩვენ, ანუ ხუთი მუხლი. სხვათა შორის ამ პროცესზე ვესწრებოდი, მაშინ წაყვანელი მყავდა სტუდენტები იყვნენ და ასევე ჩვენი ადვოკატების რაღაც ნაწილი და ახლობთ 30 ადამიანი ვიყავთ დასული და ამ პროცესს ვესწრებოდით უშუალოდ საქართველოს-რუსეთის ამ დავას და აქ საინტერესო არის ერთი რამ თქვენ რომ გადახედოთ, მე გეტყვით სხვა პროცესებს, უკრაინას რა პროცესები აქვს რუსეთის წინააღმდეგ და გაცილებით ჩვენზე წინა, ასე ვთქვათ, აქტიურობის თვალსაზრისით უკრაინა, იმდენი პროცესები აქვს მოგებული უკვე და კიდე იმდენი აქვს შეტანილი სასამართლოში, ოღონდ სხვადასხვა სასამართლოში და იმას ჩვენ როდესაც ხო იმ პროცესზე რა ხდებოდა, ესე იგი ყველა ამ პროცესებზე საერთაშორისო სასამართლოებში რუსეთის არგუმენტი არის შემდეგი, რომ ეს საკითხი არ არის იმის რა ქვია სტრასბურგის საერთაშორისო სასამართლოს განსჯადი. ეს საკითხი არ არის გაეროს მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლოს განსჯადი. ეს არ არის ამ არბიტრაჟის განსჯადი და ასე შემდეგ. რატომ? იმიტომ დიახ, რაო? და აბა ვიცი არას ამბობს ამ შემთხვევაში თუ გეტყვით ახლავე. ხო, ისა რა ქვია, თუ შეკითხვები გექნათ, ეგრევე მკითხეთ, არ არის პრობლემა და თქვენ შეკითხვაზე გადმოვა. რას ამბობს ახლა მთავარი არის, მოგეხსენებათ რომ აფხაზეთი და ოსეთი არის დამოუკიდებელ სახელმწიფოებად გამოაცხადა და თქვა რომ ეს არის დამოუკიდებელი სახელმწიფო და ამ ტერიტორიას ეს არ არის განსჯადი იმის და თან მით უმეტეს საომარ მდგომარეობას და ამას რო ეხება, ეს არის იმის რა ქვია გაეროს მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლოს განსჯადი. ჩვენ იქაც გქონდა ადრე განცხადება შეტანილი და ოღონდ ამის გამომრიცხავი არა, იქ ამბობს რომ ეს შენი განსჯადი არაო, ეს ხვისა და ასე უნდა რომ წეს იქ აღინიშნა კიდეც ეს ხა
აი ყირიმთან დაკავშირებით ბევრი სარჩელები აქვს შეტანილი და ბევრი მოგებული აქვს უკრაინას, მათ შორის კერძო კომპანიებს აქვს შეტანილი და მე გეტყვით რამხელა თანხები აქვს რუსეთს დაკისრებული და ნაწილი ამოღებული აქვს უკვე და აქ როგორი სიტუაციაა ყირიმთან დაკავშირებით? ამბობს რომ აი ყირიმში რა ეს მოხდა, ყირიმში რუსეთი ამბობს რომ ყირიმი თქვენი ტერიტორია არა, ეს ჩემი ტერიტორია და თქვენ როგორ ჯით საკითხს ჩემ ტერიტორიაზე, ხო? ვინ გეკითხება თქვენ? იმიტომ რომ სახელმწიფოთა შორის დავა, როცა ერთ სახელმწიფო მეორეს ედავება და ერთლიანად ჩემი ტერიტორია და შენ როგორ მედავებია უბნება? ესთან აი ასეთი მიდგომები აქვს, მაგრამ არც ერთი სასამართლო ამ არგუმენტს არ იღებს. რუსეთის ამ არგუმენტს არც ერთი სასამართლო არ იღებს. საინტერესო არის ის, რომ სტრასბურგის სასამართლოში ამ პროცესზე, ამ ჩვენს პროცესზე ჩვენაც ყავდა და რუს მხარესაც ყავდა ბრიტანელი ადვოკატები, ლონდონელი ადვოკატი, აი მთელი სიამოვნება იყო ამათი კლასიკური გამოსვლების მოსმენა. აი მართლა მართლა ძალიან ძალიან ისეთია, მნიშვნელოვანი და ძალიან კაი მოსასმენი იყო. მაგარი ადვოკატი იყო ნამდვილად რუსეთის, რუსეთს ვინ წავდა რუსებს დაქირავებული ეს ასევე ბრიტანელი ადვოკატი, მაგრამ ეტყობოდა რომ კაცი ტყავში ძრებოდა რა, იმიტომ რომ ფაქტობრივად რაღაც ტყუილებს ამბობდა რა. ტყუილებს ამბობდა და ჩვენი მხრიდან დაუდეს აი კონკრეტულ მტკიცებულებებს. შენმა პრეზიდენტმა განაცხადა რომ რო არ შევსულიყავით საქართველოსი ნატოში შევიდოდა. შენმა პრეზიდენტმა განაცხადა ის, რომ აი ეს იყო სპეციალურად ამისთვის გაკეთებული, ხო არის ეს, რომ ამისთვის მომზადებული იყო წინასწარ რუსული არმია რო შეჭრილიყო და ასე შემდეგ. თვითონ აქვს თანათქვამი სხვადასხვა შეხვედრებზე რუსეთის პრეზიდენტებს და სწორედ აი აქედან გამოდიოდა რა და მოკლედ თავიდან манипуляция ხდებოდა აი ამ არგუმენტზე, რომ ეს არ არის სტრასბურგის სასამართლოს გადასაწყვეტი საკითხი, მაგრამ არ დაუჯერა ამ იმაში რა ქვია არგუმენტში სტრასბურგის სასამართლო გადაწყვეტა დიდმა პალატამ. საინტერესო არის ის, რომ გადაწყვეტილება არის ერთ საკითხზე არის უჯელობა მთლიანად. თავისი ბოლოს არის გადაწყვეტილება, ანუ საკითხების მიხედვითა გადაწყვეტილება, გადაწყვეტილება არის მიღებული, შემდეგ არის განსხვავებული აზრები ერთვის. ამის მერე იწყება ახალი საკითხი და ასე შემდეგ რა. ეხლა ზუსტად ჩავხედავ მე, ესე იგი სულ იყო ერთი წამით რამდენი, ხო აი 1 2 3 4 5 6 7 8 9. ესე იგი 9 სხვადასხვა საკითხი იყო, რომელიც უნდა გადაეწყვიტა სასამართლოს, ანუ საბოლოო კონკლუჟენი რომ უნდა გაეკეთებინა დასკვნა. და ამ 9 საკითხიდან მოგიხსენებათ, რომ როდესაც სტრასბურგის სასამართლო იხილავს, იქ აუცილებლად არის იმ სახელმწიფოს წარმომადგენელი მოსამართლეც, იმ სახელმწიფოს მიერ დანიშნული მოსამართლეც და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა რუსეთის და საქართველოსთან წარგზავნილი მოსამართლეები იყვნენ ამ პროცესზე და აქ ბევრი საკითხი არის, სადაც არის გადაწყვეტილი 16 მოსამართლე ერთის წინააღმდეგ წვეთს. ანუ რუსეთი არის როგორც წესი წინააღმდეგობას უწევდა, არ ეთანხმებოდა, მაგრამ 3 თუ 4 საკითხია, რომელშიც ისიც ეთანხმება. კი, ანუ მანაც კი ვერაუარა გვერდი და თქვა რომ კი ბატონო, ისე ეფექტურ ადმინისტრირებას ახდენდა, ეფექტურ კონტროლს ახდენდა რუსეთი ამ ტერიტორიაზე. ლაპარაკი არის 2012 წლიდან 2008 წლის 12 აგვისტოდან, აი მომდევნო რამდენიმე კვირეების განმავლობაში. ეს არა საუბარი დღემდე რა ხდება. დღემდე რა ხდება, ეს ამას არ ეხება, იმიტომ რომ ეს სარჩელი შეტანილი იქნა 2008 წელს, უბრალოდ განაცხადი იქნა ჯერ შეტანილი და რა შეიძლებოდა მტკიცებულებები, შემდეგ 2009 წელს მტკიცებულებები იქნა გაგზავნილი და შემდეგ პერიოდულად ეს მტკიცებულებები იგზავნებოდა. მოკლედ რამდენიმე ტომს შეადგენდა, რომ იცოდეთ, ეხა სტრასბურგის სასამართლოს მთავარ სხდომაზე არ წდება ძირითადი საკითხები. არ მინდა გული გაგიტეხოთ, მაგრამ დაახლოებით შოუსავითაა რა. იმიტომ რომ შეუძლებელია ყველაფრის განხილვა იმ სხდომაზე. იმიტომ რომ აქ იყო დევნილები იყვნენ დაკითხულები, დევნი ვიდეო
უკადრები იყო, ეს იყო ეს რომ გაგძელებული იყო, როგორც ჩვეულებრივ თქვა, სისხლის სამართლის პროცესი გრძელდება პირობითად, ხო, რამდენიმე სხდომა, არ ვიცი, დაახლოებით ერთი 50 სხდომა მაშინ მაინც უნდა ჩატარებულიყო რა, ცალ-ცალკე რო დაეკითხა დევნილები და ის. ანუ ეს შესწავლილი იყო ეს მანამდე თვალს მიღმან ხარეების წარმოდგენი და ასე შემდეგ, ოღონდ არა საჯარო შეხვედრაზე, არამედ დახურულ შეხვედრებზე ხდება ხოლმე მსგავსი მტკიცებულების მოგროვება და აქ მხოლოდ ძირითადი საკითხების პრეზენტაცია ხდება. და მე ვისიც მქონდა მე მოურჩა სხდომა, რაღაც უკმარისობის გზნობა მაინც გამიჩნდა და წარმომადგენელი ჩვენი ერთ-ერთი ახლა უკვე იუსტიციის მინისტრის მოადგილეა ბექა ძამაშვილი, მას უთხარი მეთქი, აი კიდე ეს არგუმენტი შეიძლებაოდა მეთქი და მასეო კიო ეს არგუმენტიც ის არგუმენტიც, მაგრამ ეს ყველაფერიო დევსო საქმეშიო რა. უბრალოდ აქ ყველა და იმდენად გაწვრთნილი არიან ეს ადვოკატები და მოსამართლე და ყველა რა. იქ არის დილის 9 საათზე იწყება როგორც ეს სხდომა და პირველის ნახევარზე მთავრდება. სუსტად პირველის ნახევარზე დამთავრდა სხდომა. არავის არ გადაუშორებიან, აი ზუსტად გრაფიკში ეტევიან, 5-წუთიანი პაუზაცაა გათვალისწინებით, პაუზაც გამოიყენა სასამართლოს, შემდეგ ზუსტად პირველის ნახევარზე დამთავრდა სხდომა რა. პირველი თუ ორის ნახევარზე მთავრდება ყოველთვის. ხო, მოკლედ ეხლა ეს არარსებითია, მთავარი არის რა, რომ სასამართლომ ცნო ოკუპირებულად ეს ტერიტორიები და ბევრგან იმეორებს ოკუპაცია. მეორე და ეყრდნობა ამ საერთაშორისო დოკუმენტებს, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი ამბობდა რას ლაპარაკობთ, თქვა ოსეთი, ოსეთში, ოსეთს ყავს თავისი, აქვს თავისი კონსტიტუცია, აქვს თავისი უმაღლესი ორგანოები, თავის ჯარი და ასე შემდეგ რა, რუსეთი ამბობდა. და გადაწყვეტილებაში უწერია ამ სასამართლოს, რომ ეს კი ასე ამბობს, მაგრამ თვითონ იმას რა ქვია, ოსეთს და საწინააღმდეგო არგუმენტი უთხრა თავისივე კონსტიტუციით, ანუ არალეგალური კონსტიტუციით, ხო, არაკანონიერი კონსტიტუციო სამხრეთ ოსეთის, რომ ესე იგი იქ აქვს რომ პრეზიდენტი ეს ვთქვა თავდაცვის მინისტრები და სხვა შეიძლება იყოს რუსეთის მოქალაქეები. რეალურად მართლაც პრეზიდენტი არის თავდაცვის მინისტრი, უშიშროება და ყველა ეს ორგანოები ეხლა ვინც არიანო? ან მოსკოვში მუშაობდნენ ეკვივალენტურ თანამდებობაზეო, ან ჩრდილოეთ ოსეთშიო. და შემდეგ ესენი ფაქტიურად მათი გადმოყვანა მოხდა ამ თანამდებობაზე სამხრეთ ოსეთშიო რა. და აქედან გამომდინარეო შეუძლებელიაო იმის მტკიცება, რომ აქ რუსეთი არაფერ შუაში არაო პირიქით, ანუ რუსეთი ახდენს ეფექტურ კონტროლს არა მარტო სხვა რაღაცებიდან, იმტკიცებულებებიდან გამომდინარე, რაც წარმოდგენილი ჰქონდა მათ შორის იმის რა ქვია Human Rights Watch-ის და ასე შემდეგ, ნუ მთელი ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციების ვიდეო მასალა დევნილების და ასე შემდეგ და რა ხდებოდა და როგორ დააკავეს იქ რუსეთის ვთქვათ ჯარისკაცებიც რო იყვნენ, მოკლედ ყველაფერია და მაგრამ პლუს თავარი არგუმენტი ერთ-ერთი არის ეს რომ რუსეთის მოქალაქეები, ყოფილი მათი მაღალჩინოსნები და ზოგიერთი გენერალი, ზოგიერთი რაღაც უშიშროებისა არის ოსეთის თანამდებობებში, მათ შორის აფხაზეთშიც იგივე სიტუაცია. რადგანაც ეს ასია და ახლა რო ხელშეკრულება გააფორმეს და შემდეგ, ჩვენ შეიძლება უკვე ვიდაოთ იმაზე, რომ ეს ტერიტორია არის ანექსირებული, არა მხოლოდ ოკუპაცია მოხდა აქ, არამედ მოხდა ანექსიაც. იმიტომ რომ საერთაშორისო სამართლით ანექს, როდესაც ოკუპაცია ხდება, ოკუპაციის დროს ადგილობრივი ორგანოები, რაცა მას არ უნდა შეეხოს ეს ოკუპანტი ძალა. იმიტომ რომ ოკუპაცია ყოველთვის არის დროებითი. მაგრამ აქ შეეხო კი არა ფაქტურად ჩაანაცვლა, თავის ხალხი შეიყვანა შიგნიდან, ფაქტობრივად ნაწილობრივ რუსული კანონმდებლობით ხდება იქ ოპერირება და აქედან გამომდინარე ეს აქ შეიძლება ჩვენ უკვე ანექსიაზე ვილაპარაკოთ, ვინაიდან სამართლებრივად მართლა რუსულ სივრცეში არის ეს ორი ტერიტორია. ამიტომ სამართლებრივი სივრცეა მნიშვნელოვანი და არა ოფიციალურად აღიარება ანექსიისთვის რა. ამდენად სწორედ მომავალში ამ საკითხზე მომუშავე იურისტებმა ამ მიმართულებითაც უნდა იფიქრონ ალბათ და აი ამ მიმართულებითაც შეიძლება დამატებით უამრავი სარჩელი შეტანა. ჩვენ კიდევ გვაქვს ერთი სარჩელი, იცით რომ მოვიგეთ 2006 წლის სარჩელი იყო ეს, 2006 წელს რომ მოხდა მასობრივი დეპორტაცია ქართველების, 2006 წელს მოხდა 2006 წლის სარჩელი არ იყო და ეს გადაწყვეტილება იყო სადღაც 2017-ში თუ სწორად მახსოვს და
შემდეგი იყო, ესე იგი, ეხლა არის კიდევ ერთი საქმე გვაქვს შეტანილი, რომელიც ეხება, აი, საღარეხება უკვე შემდგომ დღემდე არსებულ სიტუაციას და აი სარჩელში ნახსენებია ტატუნაშვილი 82 და ასე შემდეგ, სადაც საუბარია იმაზე, რომ რუსეთი იქ ახორციელებს ეფექტურ კონტროლს ამ ტერიტორიებზე და ამ ტერიტორიებზე ჩვენ გვიხოცავენ ხალხს, ხდება უკანონო დაკავებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამაზე არის ეს სარჩელში შეტანილი, თუმცა ეს როდის დაინიშნება კაცმა არ იცის, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ რა, ფაქტობრივად სარჩელი შეტანიდან 10 წლის თავზე დაინიშნა ეს პროცესი, იმიტომ რომ ბევრი მტკიცებულებები იყო. აქაც 10 შეიძლება არა, მაგრამ არანაკლები დრო დაჭირდება, იმიტომ რომ აქაც ბევრი მტკიცებულებებია შესაძლებელი. მაგრამ მეორე, რაც არის არსებულ საქმეზე, 21 იანვრის გადაწყვეტილებაზე, ვაში აქ არის მნიშვნელოვანი ის, რომ ჯერ ფინანსურ კომპენსაციაზე არაფერი უთქვია, არაფერია ნათქვამი გადაწყვეტილებაში. ანუ ეს არის სამართლებრივი ნაწილი გადაწყვეტილებს და მეორე ფინანსურ ნაწილსაც შეეხება, ანუ კომპენსაციაზე სასამართლო ამბობს, რომ ჯერ მზად არ არის სასამართლო, ეს მხარეების ჩართულობით უნდა დაიანგარიშოს რა, ანუ მერე უნდა შეთანხმდნენ. და აქ საუბარი არის აი იმ პერიოდში, ომის შემდგომ პერიოდში, რამდენი ადამიანი დაზარალდა, რამდენი სახლი დაუწვეს, გამოაძევეს, დახოცეს, რა ვიცი, აი რა ყველაფერი მოხდა, ხო? ამის კომპენსაციაზეა ლაპარაკი. ეს არის მილიონები, ან მილიარდებია წესით. თუ ჩვენი სახელმწიფო ყარად დადგება, ხო? და აი პოზიციებს მყარად მასიზამს, რა ქვია, დაიჭერს, ასეთ შემთხვევაში ძალიან დიდი თანხის მოთხოვნა შეიძლება რუსეთიდან. რუსეთისგან, იმიტომ რომ მასშტაბიდან გამომდინარე რა. თვითონ სასამართლოს გადაწყვეტილებაში წერია ხუთი მუხლითა დარღვეულია, ხუთი მუხლი, მათ შორის სიცოცხლის დარღვევა, სიცოცხლის უფლების დარღვევა, ესა რა ქვია, სასტიკი მოყვება და ანჯვა და სასტიკი მოპყრობა, არის იქ საკუთრების უფლების დარღვევა, იმის რა ქვია, ოჯახის წინააღმდეგ განაშაული უფლების დარღვევა და კიდე არის ერთი. ხა თავისუფალი გადაადგილება, თავისუფალი გამვითარება, აი ეს მუხლებია დარღვეული რა, მთავარი ადამიანისთვის მთავარი რაცა ყველაფერი დარღვეული. და შესაბამისად კომპენსაცია თან არ ეხება ერთ და ორ ადამიანზე, არა ლაპარაკი, მასობრივად ლაპარაკი, თან ეთნიკურ ნიადაგზეა ლაპარაკი. ხო, ანუ აქ და ეს გადაწყვეტილება ჩვენ მომავალში არაერთხელ გამოგვადგება. ჩვენ ეს გადაწყვეტილება გამოგვადგება სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოში. ჩვენ ეს გადაწყვეტილება გამოგვადგება მომავალ, ანუ რა მნიშვნელობა აქვს ამ გადაწყვეტილებას, უცებ დავიბრუნებთ აფხაზეთს, ვერ დაიბრუნებთ უცებ აფხაზეთს ამით. მაგრამ ეს არის რა, ამ გადაწყვეტილების საფუძველზე ყველას ვისი უფლებაც კი დაიღვა. ან ჩვენ რო ხედავთ, რომ აი გაიტაცეს ოსებმა რაღაც ერთი კვირის მერე სასყიდელი მოთხოვეს, ან რაღაცა, ან შეაგინებინეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მერე გამოუშვეს, ცემეს, ესექნეს, მოკლეს, თქვა ასე შემდეგ, ყველა ამ საკითხზე სარჩელი შეტანა შეგვიძლია. დააკავეს ვინმე, ეს ხო ოსუმ ხარეს და აფხაზურ ხარეს, ხო, ბიზნესად აქ დაახლოებით ქცეული, ხო, წავიდა, დაიჭირეს რაღაც აძოვარზე, დაიჭირეს ადამიანს, წაიყვანეს, გამოსასყიდა. ჩვენ კიდე ბევრს არ გვეუბნებიან ტელევიზიით, სავარაუდოდ რომ აი ფული ჩაიტანეს იქ და აბა ეს ტყუილა ვინ გამოუშვებდა, ხო? ანუ ხალ ზოგმა რაღაც გაყიდა და თავისი ფული მისცა, ან ძროხამი უყვანა, ან რაღაცა რა, ხო, ეგეთი რა. და იმას ეს ბიზნესად აქ ქცეული და ეხა პირიქით ჩვენ შეგვიძლია ეს საკითხი შემოვატრიალოთ და ჩვენ ვაქციოთ ეს ესე ცუდი გაგებით ბიზნესად რა. ანუ ყველა ამ საკითხზე მოთხოვოთ პასუხი. თან პასუხი პირდაპირ იქნება რუსეთს დაარტყამს ყველა ვარიანტში. ეხლა მოდი ეს გადაწყვეტილება, მე არ ვიცი დრო რამდენი მაქვს და უკვე 40 წუთი გავიდა და მარტო ამ გადაწყვეტილებაზე ვლაპარაკობ ფაქტობრივად და ბევრი რაღაცის მოსწრება და თქმა მინდა თქვენთვის რა. და მათ შორის რა, აი რო გადავხედოთ ჩვენ რა გვაქვს დღემდე რა. ანუ მაშინ ჯერ მოდი ესე გავაკეთოთ, ნახოთ რუს ესა რასაკეთებს ამასთან დაკავშირებით უკრაინა. ანუ უკრაინას რა მიღწევები აქვს და მე გითხარით, რომ უკრაინამ გაგვასწრო ჩვენ ამ დროს რუსეთის წინააღმდეგ დავები ჩვენ დავიწყეთ ზოგადად. მაგრამ აი რუსეთთან, აი ნახეთ უკრაინამ რა გააკეთა. ესე იგი, თუ რაიმე საერთაშორისო სასამართლო არსებობს, ყველა სასამართლო ორგანიზაცია არ დაუტოვებია უკრაინას რა.
ყველგან ჩივის. თან მარტო თვითონ არ ჩივის. კერძო კომპანიები ჩივი. თავის. აი ყირიმი შეიერთა. ყირიმის შედეგად იქ რაც იყო უკრაინის სახელმწიფოსი ყველაფერი წაიღო რუსეთმა, რაც იყო უკრაინის კერძო კომპანიების ყველაფერი წაიღო რუსეთმა და მისცა თავის კომპანიებს, ხო? და ამის გამო დაიწყეს ჩივილი. აი მოკლე ჩამონათოს გაკეთებთ 2018 წელს 18 წლის მარტში უკრაინის ნავთოგაზმა სტოკჰოლმის არბიტრაჟში მოუგო 2.56 მილიარდი აშშ დოლარი რუსეთის გაზპრომს. და თან 2.56 მილიარდი და პლუს ამას ყოველდღიურად ასევე პროცენტის გადახდა სანამ არ გადაუხდიდა ამ თანხას. თავი და რუსეთი კატეგორიულ წინააღმდეგ იყო, არ გადავიხდიო, გაასაჩივრა სასამართლოში ეს შემდეგ, მაგრამ თავარი არგუმენტი ის იყო, რომ არა ამის გვქონდებარეთ ეს შემდეგ, მაგრამ ნუ რას უკაცრავათო და დააკისრეს და ბოლოს კეთილი ინება და 2019 წელს 2.9 მილიარდი გადაუხადა უკრაინის ამ ნავთობგაზს. 2.3 მილიარდი გადაუხადა. ამ პროცენტებიან ყველაფერს. პირდაპირ ეს თითქოს არა დაკავშირებული ანექსიასთან, მაგრამ მაინც არა პირდაპირ დაკავშირებულია, იმიტომ რომ ეს საქმე ეს ეხებოდა ტარიფების გაზდას, რომ რუსეთმა რო უცებ 2014-ში რო ეს ანექსია დაიწყო და შემდეგ ტარიფები გაუზარდა გაზის ტარიფები უკრაინას და ასე შემდეგ იქ ტრანზიტზეც რაღაც ტარიფი შეცვალა და სხვადასხვა და აი სწორედ ამის გამო უჩივლა ნავთობგაზმა ხელშეკრულება დამირღვიაო და შესაბამისად თითქმის 3 მილიარდი დოლარი მასახნა მიიღო ამის გამო გაზპრომისგან. მერე ხო, თავარი რა არის აქ საინტერესო? არაპირებდა და რატო გადაიხადა გაზპრომმა? სახელმწიფოსგან თანხის ამოღება ცოტა რთულია. პოლიტიკური საკითხია. ეხლა მაგალითად სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება რაც არ უნდა თანხა დააკისრონ რუსეთს ახსრულება, ხო იცით, იძულებული ახსრულება, იძულებითი ახსრულება როგორ ხდება? იძულებითი არაა პრინციპში. ეს არის მინისტრთა კომიტეტი, ანუ ევროსაბჭოს ყველა სახელმწიფოს მინისტრები, უბრალოდ რამდენიმე მინისტრი გამოიყოფა რამ რაღაც რაოდენობა და ელაპარაკებიან მუდმივად რუსეთს, ანუ პოლიტიკურ ნაწილში გადადის უკვე ამის ახსრულება და არწმუნებენ რომ შეუნდა ეს აღასრულო რა. და თორე ამას მოყვება სანქცია. მოკლედ ამ მოლაპარაკებებმა შეიძლება წლები გასტანოს. შეიძლება ვერ დაარწმუნონ ეს. შემდეგ თუმცა ეს ვალად მაინც ეკიდება ამ ქვეყანას და ადრე თუ გვიან კი მოუწევს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მექანიზმი არ არის ისეთი მткиცე რა, მაგრამ ეკონომიკური თვალსაზრისით როგორა დაემუქნენ რომ გაზპრომი თანხას თუ არ გადამიხდის, გაზპრომის აქტივები რაც კი არის ქვეყნის გარეთ, რუსეთის გარეთ, ხო? მილები გადის, აქციები აქვს, გადარიცხვები აქვს, ყველაფერს იმას დავადებთო, ყადაღას დავადებთო და გავყიდითო. ხო და მერე იკადრა რუსეთმა და 2.3 თითქმის ნახევარი სადღაც 340 მილიონით მეტი გადაუხადა იმას, იმიტომ რომ ის მრიცხველი რო ჩაურთეს და სანამ არ გადაიხდი და პროცენტები ემატებოდა და ავიდა 2.9 მილიარდზე. ეხლა ნავთობგაზს კიდევ აქვს ახალი საფრჩელი შეტანილი, ეხლა უკვე 8 მილიარდზე დავება. აქაც ქონდა რუსეთს რო ისა მაგონთ არბიტრაჟმა თქვა, არა ეს საქმე ჩემი გონდებარიაო და მიიღო და ელოდებიან გადაწყვეტილებას. შემდეგი. 2018 წლის 2 მაისს ჰააგის საერთაშორისო არბიტრაჟმა მიიღო გადაწყვეტილება უკრაინის კომპანიების სასარგებლოდ. ანუ ეს კომპანიები იყო, რომლებიც ყირიმის ტერიტორიაზე ოპერირებდნენ. მათ შორის იყო კომპანიები, რომლებსაც სათავო ოფისები აქვთ მთელი უკრაინის მასშტაბით მუშაობენ და მათი ფილიალები იყო ყირიმში და ყირიმის ანექსია, როდესაც მოახდინა რუსეთმა, ეს კომპანიები შეუერთა რუსეთ შეუერთა მოკლედ რა და წაიღო თავისთვის თავის კომპანიებს გადასცა. და ამასთან დაკავშირებთ ეს კომპანიები კი მეც ითხოვდნენ, მაგრამ 159 მილიონი დააკისრა რუსეთს. რუსეთი ამ თანხას არიხდიდა. დაიცით რა გაუკეთეს.
სახსრულებო ეს კერძო არბიტრაჟის გადაწყვეტილება, არბიტრაჟის გადაწყვეტილება იცით რომ სასამართლოში უნდა შეიტანონ და სასამართლო სახსრულებურთელი გასცეს და ცნოს და სახსრულებურთელი გასცეს. შეიტანეს კიევი, ანუ უკრაინის უმაღლეს სასამართლოში თუ სააპელაციო სასამართლოს აქვს ფუნქცია, სააპელაციო სასამართლოში მიიღეს სახსრულებო ფურცელი და რაკნეს რუსეთის სახელმწიფოს ქონდა უკრაინის ტერიტორიაზე მოქმედი რამდენიმე რუსული ბანკი იყო, რომელშიც ქონდა აქციები რუსეთის სახელმწიფოს. დაუყადაღეს ეს აქციები და გადასცეს ამ კომპანიებს. ანუ წაართვეს აქციები რუსეთს. რუსეთი გადაირია იჩივლა ამ შემდეგ, მაგრამ არაფერი. გესმით? ეს ჩამოართვეს. ანუ პირდაპირ სამართლებრივი გზით გაცილებით უჭირს რუსეთს წინააღმდეგობის გაწევა რა. ანუ როდესაც პოლიტიკურ ჭრილში და აი მოდი დიალოგის ჭრილში გადადი, იქ დამთავრებულია რა. რუსეთს ჩვენ კი არა ვერ ელაპარაკება მთელი დემოკრატიული სამყარო ერთად. ხო? იმიტომ რომ ის დათვის ენას ლაპარაკობს და ესენი ადამიანულაზე უნებიან და არ ესმის იმას რა, ეს მაინც სხვა იარაღისკენ ღარუნისკენ ამიდრეკილი და ამიტომ სამართლებრივი ენა კარგად ესმის რა. არ იხდინება ყოველთვის ტყადაღა დაადეს. არ ეყოფოდა ეს ქონება? გადავიდოდნენ თქვა სხვა ტერიტორიაზე, მაგალითად ევროპის ტერიტორიაზე ხო ექნება რაღაც აქტივები, არა? აიღებს იქ გამოაწერინებს და სახსრულებურთელს იქ დაუყადაღებს რაღაცას და ასე შემდეგ. ამაზე წინასწარ აფრთხილებდნენ სხვათაშორის რუსეთს, რა? ოღონდ რო არ იმასაკნა, შემდეგ აი ესე მოხდა. შემდეგ 2019 წელს ასევე პრივატ ბანკმა მოუგო რუსეთს ჰააგის საერთაშორისო არბიტრაჟში დავა, ოღონდ ამ ჰააგის საერთაშორისო ამ სასამართლოს არბიტრაჟში ჯერ გადაწყვეტილება არ გამოუტანია ფინანსურ ნაწილს, ანუ გადაწყვეტილებას ელოდებიან. და ისე მოუგო დავა, აი როგორც ჩვენ საქმეშია, ისე უბრალოდ ფინანსური ნაწილი ჯერ არა გადაწყვეტილი და ამ ბანკი ელოდება დაახლოებით 1 მილიარდ ამერიკულ დოლარს, რაც გადასახდელი იქნება რუსეთს. შემდეგი არის 2019 წელს აშად ბანკმა, ესეც უკრაინული ბანკია, პარიზის არბიტრაჟში მოუგო რუსეთს 1.3 მილიარდი აშშ დოლარი და პლუს პროცენტები 100.000 დოლარი ყოველ ვადაგადაცილებულ დღეზე. რუსეთმა ეს გაასაჩივრა პარიზის სასამართლოში, მაგრამ პარიზმა არ მიიღო საერთოდ ეს ისა, თქვა რომ კანონიერად აქ იმას გადაწყვეტილიო რა. ესეც ახსრულების დღის წესრიგში დგას. შემდეგ ხუთი საქმე აქვს, ხუთი სარჩელი აქვს შეტანილი ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოში, იმას რა ქვია, უკრაინას და აქედან ჩვენ გადაწყვეტილებამდე ცოტა ადრე 2000 მიმდინარე წლის 14 იანვარს სტრასბურგის სასამართლომ ერთ საკითხზე, რომელიც ყირიმს ეხება, ამასთან დაკავშირებით იყო საუბარი, რომ ესე იგი ყირიმი რუსეთი ამბობს, რომ ყირიმი ჩემი ტერიტორიაა და თქვენ რა უფლება გაქვთ ამას ჩარევის, ოღონდ აქ სარჩელი ეხება მანამდელ მდგომარეობას, რომ მან ანუ ამ ტერიტორიაზე დაირღვა ადამიანის უფლებები და სტრასბურგის სასამართლომ 14 იანვრის გადაწყვეტა, წინარე გადაწყვეტილება, უბრალოდ უფრო განჩინება ჩვენს ენაზე შეიძლება ვთქვათ, რომ ჩათვალა, რომ ეს არის ჩემი განსჯადი საქმეო. რუსეთის არგუმენტებს არ დაუჯერა და მოკლედ ამას მე განვიხილავო თქვა და შესაბამისად ეს საქმეები და ამას გარდა კიდე რამდენიმე საქმეა უნდა განიხილოს სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლომ. ასევე უკრაინას შეტანილი აქვს სარჩელი გაეროსში, გაეროს მართლმსაჯულების სასამართლოში და კიდე აპირებს უამრავი სარჩელი შეტანას რა. ანუ ეს არის, წარმოიდგინეთ ახლა ჩვენ წინააღმდეგ რუსეთმა გაცილებით ადრე დაიწყო ესეთი აგრესიული ქმედებები და ჩვენ მხოლოდ 33 სარჩელი გვაქვს შეტანილი. ნუ ერთი ქონდა ადრე კიდე შეტანილი გაეროს, ესეც ომის მერე გაეროს მართლმსაჯულების სასამართლოში, ოღონდ იქ სასამართლომ გითხრა რომ ჯერო მშვიდობიანი ნაწილიო არა ამოწურულიო, ანუ აი გაუცლებელი არის რომ დიპლომატიური ყველა გზა უნდა ამოიწუროს და მერე უნდა მიმართო ამ სასამართლოს და ანუ ერთი დიპლომატიური წერილი გააგზავნეთო რა რუსეთშიო და იქ ენამბასთან და შემდეგ ეგ საკითხი ბოლომდე ვერ მივიდა, ანუ აღარ აღვა და ერთი საქმე არის რაც ომის დანაშაულებს ეხება და კაცობრიობის წინააღმდეგ მიმართულ დანაშაულებს, ეს არის გამოძიება რომელიც მიმდინარეობს ჰააგის სისხლის მართლის საერთაშორისო სასამართლოში. ეს არის და ეს. არანაირი ეკონომიკური შინაარსის სარჩელები არ გვაქვს შეტანილი. ამ დროს ეხლა გეტყვით მე მანამდე რა ხდებოდა.
ანუ რა არის გაკეთებული საქართველოსში და ისა რა ქვია, რა შეიძლება კიდე გავაკეთოთ. ესე იგი საქართველოს ის გითხარით რომ მიმართა სტრასბურგზე შემდეგ 2006 წელს, წარმოიდგინეთ 2006 წელს საქართველოს პარლამენტის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის კომისია, საქართველოს აქვს პარლამენტს ეგეთი, მაგრამ დღეს ფაქტობრივად არ მუშაობს ეს კომისია. არადა ამ კომისიამ 2006 წელს მიმართა, მიიღო რეზოლუცია, ესე ვთქვათ, უბრალოდ მისი ინიციატივით პარლამენტმა მიიღო დადგენილება, რომლითაც ორი დადგენილება გვაქვს მიღებული, კონფლიქტებთან დაკავშირებით ქვეყნისთვის მიყენებული ზარალის შემსწავლელი სახელმწიფო კომისიის შექმნის შესახებ და მეორე დადგენილება იყო კონფლიქტებთან დაკავშირებით ქვეყნისთვის მიყენებული ზარალის ასანაცხაურებლად ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში წარსადგენად საქმეების მომზადების მიზნით იურიდიული ფირმის შესარჩევად საერთაშორისო ტენდერის გამოცხადების შესახებ. ანუ ამით ამ დადგენილებაში წერია რომ თავრობას ეთხოვა, თხოვეს თავრობას რომ ეს არის ჯერ 2006 წელი, ანუ აქ საუბარი არა 2008 წლის ომზე, მანამდე ხდება ეგ ამბავი. 2006 წელზეა საუბარი, სადაც მანამდეც ხო კონფლიქტები იყო. რუსეთი როგორც მშვიდობის ყოფილი იდგა საქართველოს ამ ტერიტორიებზე დღევანდელ ოკუპირებულს, ფაქტობრივად ოკუპირებული ქონდა, აქ ახორციელებდა ეფექტურ კონტროლს, მაგრამ თვითონ როგორც მშვიდობის ყოფილი ისე გამოდიოდა და არ გვევდა ფაქტობრივად იმ მანდატს, რომელიც მას ჰქონდა მინიჭებული. და ამასთან დაკავშირებით ჩვენ ჯერ სარჩელი არ შეგვიტანი. აფილი არ გვაქვს ამას შეიტანი. აი ყურები გამოვიჩიჩქნეთ 2008 წლის ომის მერე. და ამასთან დაკავშირებით აი ამ კომისიის ინიციატივით პარლამენტმა მიიღო დადგენილება. საუბარი არის მთელი 90-იანი წლები და მთელი 2000-იანების დასაწყისში ამ ტერიტორიაზე რა ზარალი მიადგა საქართველოს. სრული ზარალი. ანუ აქ ლაპარაკი არის მოსახლეობა ყველა ერთად რამხელა ზარალი იქნა მიღებული და აი ამაზე უნდა შემდგარიყო კომისია, თუმცა მთავრობის არ შეიქმნა მაშინ რატომღაც კომისია და არ სტენდერი გამოცხადდა რომ გვეჩიულა რუსეთისთვის. გარდა ამისა ამ პერიოდში საქართველოს განაცხადა რომ აიო საბჭოთა პერიოდშიო რაც რუსეთმა ზარალი მომაყენაო, ჩვენ ხო კონსტიტუციაში გვიწერია რომ ჩვენ ანუ ჩვენ ტერიტორიული ჩვენ დამოუკიდებლობა 91 წელს კი არ მოვიპოვეთ, არამედ აღვადგინეთ. 2018-21 წლების სახელმწიფოებრიობა აღვადგინეთ ფაქტობრივად. ანუ ახალი კი არ გამოაცხადე რაიმე 21 წლის სამართლებრივ მდგომარეობაში დაუბრუნდით პრინციპ პირობითად რა, იმიტომ რომ გამოაცხადეთ რომ ეს ამ 1921 და მე თავისუფლების ქარტია კანონი თუ იცით, აი იქაც წერია რომ იქ წერია ის რომ ესე იგი 1921 წლის 25 თებერვლიდან 91 წლის 9 აპრილამდე ვინც კი მაშინ უშიშროების სამსახურში მუშაობდა, მათი აგენტურაში იყო ან მაღალ პარტიულ თანამდებობას იყო, თუმცა ეს პარტიულ თანამდებობა მერე გააუქმა საკონსტიტუციო სამართლომ, არ აქვს უფლება სახელმწიფო სამსახურებში იმუშაოს რა. გესმით? ანუ ეს ტერიტორია საქართველოს 1921 წლის 25 თებერვლიდან ვიზრე დამოუკიდებლობის აღდგენას გამოაცხადებით მანამდე ოკუპირებული იყო რუსეთის მიერ. იმიტომ ჩვენ ნებით არ შევსულოთ საბჭოთა კავშირში. ხომ მოგეხსენებათ. და აი ამ კომისიამ განაცხადა რომ ჩვენო ასევეო რუსეთს უნდა უჩივლოთო, საბჭოთა პერიოდში რა ზიანიც კი მოგვადგა ყველაფერი ამისთვისო. დაახლოებით 10 დღის შემდეგ, დაახლოებით ავღანეთმა განაცხადა რომ აიო საბჭოთა კავშირი რო იყო, ჩემთანო შემეჭრული და რუსეთი როაო, ვისი მემკვიდრეო, რუსეთს უნდა უჩივლოთო, 10 წელი რო ქონდა ოკუპირებულიო, ავღანეთიო, აი მე უნდა უჩივლო იმას. შემდეგ ბალტიის ქვეყნებმა განაცხადეს, რომ ჩვენო აი ოკუპირებული რო ყავდითო საბჭოთა კავშირი და რაზიანი მოგვა, ანუ საქართველოს რო დაიწყო ყველა აყვა. იმიტომ რომ საქართველოს მაშინ იყო აი რა ვიცი აი ლიდერი ფაქტობრივად რუსეთის წინააღმდეგ მოქმედებების ფლაგმანი იყო, შეიძლება ვთქვა და რო განაცხადა ეს, არ ვიცი ხა ავღანელებმა ეფიქრეს, შეიძლება ამერიკელებმა უთხრეს ან რაღაცა და ესე იგი სანქცირებულია გარედან და ბიჭო ჩვენაც არ დავჭერთ გარეთო და
მოკლედ ესეთ განცხადებები გააკეთეს. მე საქართველოს სამწუხაროდ მე ამას ცოტა ხანში ომი მოყვა და ასე შემდეგ და ნუ საბჭოთა კავშირი ვიღას ახსოვს და ახალი ქონდა სადგივარი, ხო? და ეს საკითხები კვლავ დასა, იმიტომ რომ რამოდენიმე თვის წინ ბალტიის რომელიღაცა ქვეყანამ კვლავ განაცხადა, რომ ჩვენო იმას რა ქვია, რუსეთს უნდა მოთხოვოთო საბჭოთა პერიოდში რა ზიანიც მიგვადგავა აი მის კომპენსაციაო. და საუბარი არის ჩვენ შემთხვევაში იყო საუბარი სადღაც 35 მილიარდზე. დოლარზე. ასევე ძალიან დიდ თანხებს ასახელებდნენ ეს ავღანეთი, ბალტიის ქვეყნები და ასე შემდეგ, რა. ეს სხვა საკითხია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ეს და რატომ? იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ჩვენ დღესაც ვებძვით საბჭოთა მენტალიტეტს. სამწუხაროდ, რა, 37 მანეთიანი ბილეთის მოყვარულები და აი ეს რომ ესე რომ იგონებენ ამას სიამტკილობით, ხო? ესეთ ხალხი კიდევ არის. ზოგიერთ ხელისუფლებაშიცაა ეგეთი. რომ საბჭოთა რუსეთი კარგია, იმიტომ რომ სხვა ენა არიცის, კარგად გძნობს იქ დაავს და კარგათაც თანამშრომლობს და მათ სპეცსამსახურებთან და ამიტომაც იქ მისი ადგილს უფრო ხედავს, იმიტომ რომ ამ ევროპაში ვერ იპოვა თავისი ადგილი, ვერ პოულობს ესე ვთქვა, იმიტომ რომ ამას ახალი ცოდნა ჭირდება, ახალი რაღაცა. რუსეთში პრობლემა არა, ქთამი ძველებურად ჭრის, რუსული ენა ძველებურად ჭრის და ესე რომ ეს მარიფათი კი აქვს ახლა ქართულს და უფრო ადვილია ამ თვალსაზრისით რუსეთში რაღაცის მიღწევა რა. მაგრამ აი სწორედ ყველაზე ერთ-ერთი დიდი უბედურება ბოლშევიზმმა მიაყენა ზოგადად კაცობრიობას და მათ შორის საქართველოს. როგორც ფაშიზმმა. მაგრამ ფაშიზმი არის გასამართლებული და ბოლშევიზმი არაა გასამართლებული. იმიტომ რომ ფაშისტებმა წააგეს ეს ომი და ბოლშევიკებმა მაინც მოიგეს, მოგებულებს ხარეს იყვნენ, ხო? მაგრამ ორივე ერთი და იგივე უბედურება იყო. კონცლაგერი ჯერ ლენინმა და ტროცკიმ გააკეთა პირველად კონცლაგერები. გერმანელებმა საბჭოთა ბოლშევიკებისგან ისწავლეს კონცლაგერების კეთება. წავიდნენ, მე უბრალოდ გერმანელი უფრო რაციონალურად აზროვნებს და წარმოიდგინეთ თქვენ ახლა შეიძლება რაღაც ის გითქვა, მაგრამ ნაკლებად სასტიკი იყო ეს გერმანელი რამხრივ. როდესაც კონცლაგერში ყავდა საბჭოთა ხელისუფლების ხალხი და მოგეხსენებათ ვიდეო ისინიც არის, ხრეტდნენ ხო ამ ხალხს, როგორ ხრეტდნენ? ჯერ ათხრევინებდნენ თავის სამარეს, მერე უკაინდან ტყუიას ესროდნენ და ჩააგდებდნენ თავისი ამოთხრის სამარეში, მიწას მიაყრიდნენ და ქვითარს უგზავნიდნენ მის ჭირისუფალს, ტყუია რითიც მოკვდა, იმის ფასი გადაიხადეო. ჩეკი მისდიოდა ყველა დახრეტილის ოჯახს, რომ ის ფული უნდა გადაეხადა, თორე გაუყვედებდნენ იმის გზას. და გერმანელი ასეთ სასტიკი, ანუ შვილი დაგიხრიტე და ხა ამის ფულის გადამიხადე, ნუ ძალიან ზედ ამათ რა გააკეთეს? იფიქრეს რომ დავხრიტოთ, ამას აქვს ტყუია ძვირი ღირს, ხო? გერმანელმა იფიქრა და აიღო და ამ თავის კონცლაგერში გააკეთა ეს გაზის კამერა. გაზი უფრო იაფი უჯდებოდა. რო ეს და იმის გაზის კამერაში შეყავდათ მანამდე ხშირ შემთხვევაში ამათმა არიცოდნენ რომ გაზის კამერაში შედიოდნენ და ურიგებდნენ შოკოლადს. რაი, იმიტომ რომ ენდორფინებს გამოყოფს სიტყვა და შესაბამისად აი კაი ხასიათზე დგება რა და მეორე უცებ გაზი და სანამ აზრე მოვიდო და გლებოდეს ხალხი. მეორე კრემაციას უკეთებდნენ რა. ერთი სისასტიკია და მეორეც თავისთავად რა, მაგრამ თუ ერთი სისასტიკე გასამართლდა ფაშისტური სისასტიკე, ბოლშევიზმიც უნდა გასამართლდეს. და ვერავინ ვერ უნდა გაბედოს ქვეყანაში, რომ იცი რა, სტალინის ძეგლი ქალაქის ცენტრში გამომიგორე, ეხლა იქ დამიყენე, იქ რაღაცა და ეს ძველი საბჭოური რაღაც 9 აპრილზე და იმით რაღაც იმ სიმბოლიკებით ვიღაცა გამოვიდეს, ამას ვერ უნდა ბედავდეს. გერმანულ სკოლებში აკრძალულია ჰიტლერის ხსენება საერთოდ. ჩემი ნათესავია წერდა რომ იქ რომ უხსენე გერმანიაში ვიყავი და უხსენე რომ აი რაღაც ჰიტლერი თქო ახსენე და ჩუო მითხრა მაგის ხსენება არ შეიძლებაო. ბავშვებს ასე ზრდიან რომ არ შეიძლება, კაცი ჭამიები არ შეიძლება და აქ ითხოვენ რომ აი და ჯერ ზოგან კიდე ძეგლი ძენ სადღაც ბიუსტები არსებობს სტალინის. ბიუსტები სოფელში სტალინის კი. ოი, კი არაერთია ეგეთი, ხო? და შესაბამისად მსგავსი რაღაცა სიმბოლიკების სახელები ესე შემდეგ რაიმე პარტიას ამ რამეს თუ არ ქვია მსგავსი რამე ეს ყველაფერი უნდა გაუქმდეს და აიგძალოს. მაგრამ ეხა დაუბრუნდეთ
კიდე რა გაკეთდა რა არის გაკეთებული ესე იგი აფხაზეთის რა მოხდა ასევე 2008 წლამდე საქართველოს პარლამენტში იგივე ტერიტორიული მთლიანობის კომისიამ რა გააკეთა რომ ესე იგი აფხაზეთის ტერიტორიაზე რუსული ავიაკომპანიები ხო დაფრინავდნენ და შესაბამისად რუსულ ავიაკომპანიებთან დაკავშირებით ანუ ზოგადად ავიაკომპანიების საერთაშორისო ორგანიზაცია არსებობს ICAO ქვია, რომლის სათავო ოფისი არის კანადაში. ჩვენი ელჩი ამერიკასა და კანადაში მაშინ ჩავიდა ICAO-ში და უთხრა სანქციები დაეწესებინა რუსეთისათვის და იმ რუსული ავიაკომპანიებისთვის, რომელიც აფხაზეთში ახორციელებდნენ ფრენებს. უკანონოდ საქართველოსგან დაუკითხავად. იმ პერიოდში რუსეთსა და აფხაზეთს შორის რუსულმა კომპანიებმა, დიდმა კომპანიებმა შეწყვიტეს ფრენები. მეორე ყველაზე ძალიან საინტერესო მოვლენა იყო, როდესაც ასევე ესე იგი მოგეხსენებათ ამ ტერიტორიაზე, აფხაზეთის ტერიტორიაზე კონკრეტულად მობილურ კავშირს ახორციელებდნენ რუსული კომპანიები მობილურ კავშირს და ბილაინი მაგალითად და მაშინ ესე იგი კომუნიკაციების ეროვნულმა სააგენტომ დაახლოებით დათვალა რა ზიანი ადგებოდა საქართველოს იმის გამო რომ ბილაინი აფხაზეთში ოპერირებდა ქართული იმის რა ქვია ლიცენზიის გარეშე. იმიტომ ჩვენთან ხო თანხა უნდა გადაეხადა და ამას არ იხდიდა ჩვენ და დაუკითხავთ იყო აფხაზეთში და ამავე დროს საქართველოსიც იყო. შესაბამისად განცხადება გააკეთა იგივე ტერიტორიული მთლიანობის კომისიამ რომ ანუ პარლამენტმა რომ ჩვენ უჩივლებთ საერთაშორისო არბიტრაჟში ბილაინს, ვინაიდან ის ჩვენთან ლიცენზიის გარეშე ოპერირებს საქართველოს ტერიტორიაზე, ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ოკუპირებულ მაშინ არ იყო. და ბილაინმა მაშინვე 5 მილიონი ჯდებოდა, 5 დაახლოებით 5 მილიონი ჯდებოდა ამდენად მახსოვს იმას, რა ქვია, ლიცენზიის აღებას, რომ მთელი აფხაზეთის ტერიტორია მოეცვა. ბილაინმა 9 მილიონი გადაიხადა. და კანონიერად, ანუ ბილაინმა აღიარა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, ჩვენგან აიღო ისა თან ფულის გადაგვიხადა თან მეტობით, ოღონდ არ მიჩივლოთ და ჩვენი საქართველოს ლიცენზიით შევიდა აფხაზეთში და დაიწყო ოპერირება. გესმით? ეხლა არ ვიცი რა სიტუაცია ამ ლიცენზიას ხო ვადა აქვს და ეხლა მსგავსი რამ არ გამიგია ყოველ შემთხვევაში. ანუ ეს იყო 2008 წლამდე, 2008 წლის მერე ცოტა სხვა ატალღებზე გადავერთეთ და შესაბამისად ეგ საკითხი დაგვავიწყდა, ეგ საკითხები. ამიტომ აი უკრაინა რასაც აკეთებს მსგავსი გზით უნდა ვიაროთ ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. ანუ როგორც კონსტიტუციაში ან ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე იურისდიქციის აღდგენა არის გადის საერთაშორისო ორგანიზაციებს და კონკრეტულად საერთაშორისო სასამართლოზე, უფრო საერთაშორისო ორგანიზაციებს ზოგადად, მაგრამ საერთაშორისო სასამართლოები არის დაახლოებით ბეჭედი რა, ამას რომ გადაწყვეტ სასამართლო უკვე ბეჭედი და იგივე არბიტრაჟები და ასე შემდეგ. რას იძლევა კიდევ ერთხელ ეს სასამართლოს გადაწყვეტილება 21 იანვრის? იძლევა იმას, რომ თითოეულ ადამიანს ვისი უფლებაც კი დაირღვა ან დაირღვევა, ხო, შესაბამისად შეუძლია ფულადი კომპენსაციის და ასე შემდეგ მიმართოს სტრასბურგის სასამართლოს. და არსებობს მექანიზმები ცალკეული, თუ წმინდა ეკონომიკური ხასიათისა, ეს მექანიზმები გაცილებით უფრო მარტივი არაა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეიძლება მათი აღსრულება. უფრო აი მაგალითები, უკრაინის მაგალითები გვაქვს, სადაც კერძო კომპანიებმა რო უჩივლეს, იქ ცალკე იყო ისა რა ქვია გაზპრომი ან თვითონ სახელმწიფოს გარკვეული აქტივები ჩამოართვეს ან გაზპრომს არ უღირდა და გადაუხადა ის თანხა, ხო? ასე რომ ჩვენ ამ მიმართულებით ბევრი გვაქვს გასაკეთებელი. ეხა ეს რა შეეხებოდა ამ საკითხებს და ორიოდე სიტყვით რა უნდა იყოს, ანუ ვთქვათ ამ დეოკუპაციასთან მიმართებაში როგორ უნდა იყოს სტატუსი აფხაზეთის, ვთქვათ ან სამხრეთ ოსეთის.
ნუ ამასთან დაკავშირებით ცალკეული სხვადასხვა მოსაზრებები არსებობს. მე უკვე თანდათან დამთავრებისკენ მივდივარ. სხვადასხვა, იმიტომ რომ საათზე მეტი მაინც ცოტა დამღლელია, რაც არ უნდა საინტერესო საუბარი იყოს, მაინც ასე თუ ისე დამღლელია. ერთა იგივე საკითხზე რაღაც ხანგრძლივი შესვენების გარეშე საუბარი. ხა ჩვენ რომ რეალურად ხდებოდეთ ან მაგალითად ჩემს უნივერსიტეტის უხანსაბაში იქ კოფი ბრეიქს გავაკეთებდით და მე მეორე ნაწილს იმას ვიზამთ, მაგრამ შეიძლება თუ გნებავ შეგვიძლია კოფი ბრეიკი გამოვაცხადოთ, უბრალოდ ყოველას თავისი კოფი ყავის დალევა მოუწევს და სამწუხაროდ რა. ასე რომ ამ მოკლედ ამიტომ შევამცირებ და შევამოკლებ და შედარებით ვწდები რომ ესე მოკლედ ვისაუბრო. ხო, მე აქ ჩვენი თემის სათაური კი იყო ის, რომ ოკუპაციის სამართლებრივი საფუძვლები და ეხლა არ მიმოვიხილი აქ ის საფუძვლები, რომელიც ჩვენ გვაქვს, ანუ და რაც არ გვაქვს. ანუ გვაქვს რა, კონსტიტუციაში გვიწერი აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა, გვაქვს ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონი, რომელიც ჩემი აზრით არ არის უყოფილი და ასევე ცალკეულ კანონები, სადაც ნახსენები არის აფხაზეთი, ამისი ცალკეული ორგანოები ან სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაცია, ესე ვთქვათ, ეს რაღაც ხელოვნური წარმოდგენა. ეხა რა არ გვაქვს? ანუ გარდა ამისა ის რომ ოკუპირებული ტერიტორიებია, ეს მანამდე არაპირდაპირ ქონდა აღიარებული ასევე ჰააგის სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს. ჩვენ გვაქვს ორი ხელშეკრულება დადებული თანამშრომლობის შესახებ ამ სასამართლოსთან და სადაც ნახსენებია ასევე ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონი, რომ ამის დაცვით ხდებაო. ესე იგი ისიც იზიარებდა ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონს რა ჩვენ და ხა იმას ვერ ვიტყვით რომ არ იცნობდა ამ კანონს, იმიტომ რომ მათი პრობლემაა თუ არ იცნობდა, ესე ვთქვათ. ანუ ამ სასამართლოს ხელი აქვს მოწერილი ის დოკუმენტზე, სადაც საერთაშორისო ესა ოკუპაციის ფაქტი წერია, თუმცა უკვე მაგის მტკიცება აღარ გჭირდება, იმიტომ რომ უკვე სტრასბურგის გადაწყვეტილება გვაქვს, სადაც წერია პირდაპირ ოკუპაცია და ხა იქ ყველაფერი აქვს მიმოხილული, თუ რამე დოკუმენტი არსებობს. ეხლა მნიშვნელოვანი არის რა, რომ საქართველოს კონსტიტუციაში გვიწერია, რომ აფხაზეთის ავტონომიასთან დაკავშირებით უნდა იყოს კონსტიტუციური კანონი. ხო, როგორც აჭარასთან დაკავშირებით გვაქვს ასევე, მაგრამ აფხაზეთთან დაკავშირებით კონსტიტუციური კანონი არ გვაქვს. 2002 წლიდან მოყოლებული წერია, რომ კონსტიტუციური კანონი უნდა იყოს აფხაზეთზე, მაგრამ არ არის. არ ვიცი, ახლა ვერ მოიცალე ერთი თემა და აბა მეტი რისთვის მოიცალე ხელისუფლებამ თუ ამისთვის ვერ იცლი. მაგრამ აქ უფრო არ არის საკითხი, არ დგას ესე ვერ იცლის. უბრალოდ არ იცის რა ჩაწეროს. იმიტომ რომ ჩვენ რეალურად არ გვაქვს გამოკვეთილი პოლიტიკა, ანუ ჩვენ არ ვიცით ჩვენს ხელისუფლებას რა უნდა აფხაზეთთან დაკავშირებით. დაბრუნებას როგორ აპირებს, ეს სხვა თემაა, საერთოდ ეს წმინდა პოლიტიკური თემაა, იმიტომ რომ იქ რაღაც მოველაპარაკები, ვთქვათ, იქ ვთქვათ კარასინი და აბაშიძის ფორმატში თუ ვთქვათ ეს იმის რა ქვია შვეიცარიაში, ვთქვათ იქ სადაც რუსეთ და საქართველოს შორის მოლაპარაკებები ფორმატით, ხო, და აქ სადაც ჩართული არიან ასევე ჩვენი მეგობარი სახელმწიფოები, ხო? ამაზე არა საუბარი. როგორ ვიბრუნებ და ეს პოლიტიკური თემა. სამართლებრივ თემაზე რო იბრუნებ, რა სტატუსით იბრუნებ? აი წარმოიდგინეთ, თქვენ ჩვეულებრივ აფხაზი დაფიქრდა და ბევრი ფიქრობს ამაზე, დააფიქრდა რომ აი საქართველოში რო დაუბრუნდებ, თქვათ, რა სტატუსი მექნება მე იქ? პასუხს თითქმის ვერ მიიღებს. იმიტომ რომ კონსტიტუციაში წერია აფხაზეთის ავტონომია, მაგრამ რა უფლებები ექნება აფხაზეთის ავტონომიას არ წერია. აგერ ახლა აფხაზეთის ავტონომია დევნილებაში, ვინც მან მიიღო ცვლილებები შეიტანა თავის კონსტიტუციაში, ფაქტობრივად ახალი რედაქცია გააკეთა კონსტიტუციის აფხაზეთის, რომელიც გარკვეულწილად ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციას, მაინც ეწინააღმდეგება. წინა რედაქცია საერთოდ ეწინააღმდეგებოდა მთლიანად. მთელი თავები ეწინააღმდეგებოდა საქართველოს კონსტიტუციას. ეხლა რაც არის, ის ცალკეული მუხლები ეწინააღმდეგება, ოღონდ როგორ საკითხებში იცით, დემოკრატიის საკითხებში რო ეწინააღმდეგება, ხო? აი წარმომადგენლობითი ორგანო უმაღლეს საბჭო აქვს, მაგრამ არჩევითი არაა. და მის არჩევნებზე არაფერი წერია.
იმიტომ რომ აქ მუდმივად ის ხალხი არის რა რომელიც იყო 91 წელს რომელიც აირჩიეს თავის დროს და იგივე ხალხი არის და შეუნარჩუნეს ესე ვთქვა და ეს საერთოდ რაღაც ისედან დემოკრატიულობასთან და წარმომადგენლობითობასთან აღარ აქვს უკვე კავშირი რა ეს რაღაც სიმბოლური ხალხია და სიმბოლო უძახე შენ და 15 მილიონი აქვს ყოველწლიურად ბიუჯეტიდან გამოწერილი და ძალიან ძვირიანი სიმბოლოკია ესე კაცმა რო თქვას მითუმეტეს მე ცოტა სკეპტიკურად ვარ განწყობილი საერთოდ რაში გჭირდება ეს ასე ვთქვათ ეს კანონიერი ხელისუფლება ეგრეთ წოდებული აფხაზეთის კანონიერი ხელისუფლება აი რაში გვადგია აი რა დანიშნულება აქვს იმიტომ რომ მაქს უკვე მითუმეტეს სასამართლოს გადაწყვეტილება აქვს სადაც წერია ეს ტერიტორია არის ოკუპირებული ჩვენ მანამდე სანამ ოკუპაციის ფაქტზე იქნებოდა საუბარი მანამდე იმაზე საუბარი რომ რომელია კანონიერი შეიძლება არსებობდა სადღაც წრეებში საერთაშორისო რაღაც დონეზე რომ რომელია კანონიერი აფხაზეთში რო ხელისუფლება თუ საქართველოს რო ხელისუფლება ხო კანონიერი ეგეც არასტორია საერთოდ საერთაშორისო სამართლის არც ერთ ნორმა არ არსებობს სადაც მსგავსი რამ წერია რა კანონიერი ხელისუფლება ან შემდეგ ყოველი კანონიერი ხელისუფლება ადგილობრივი კანონიდან გამომდინარეობს და ის რომ სეპარატიზმი უკვე აღარა კანონიერი მაგრამ დავანებოთ ამას თავი. ოკუპირებულ ტერიტორიაზე არსებობს ოკუპანტი ხელისუფლება. ეს არის თალსახა. და იმ ტერიტორიაზე შეიძლება არსებობდეს ხოლმე მარიონეტი ხელისუფლება. ანუ უკვე საჭიროება კანონიერება არ კანონიერებს ამ საკითხს ეს საკითხი უკვე აღარასად აღარ ეხილება, არავის აღარ ჭირდება. სასამართლოს გადაწყვეტილება სადაც წერია რომ ოკუპირებულია, ესე იგი უკანონო და აქვს დაკავებული ვიღაცას. მეორე ლეგიტიმური ხელისუფლება რას ნიშნავს, რომ ტერიტორიული მთლიანობა რო აღდგეს, ეს არის აუცილებელი, ეს ორგანო თუ არ იქნა დაღუპული ვართ. მაშინ რო დაუშვათ ეგეთი რამ, რომ თქვათ, აფხაზეთს ვერ ვიბრუნებთ კიდევ სადღაც 50 წლის განმავლობაში, პირობითად რა. არი ფიქრობ, მე ფიქრობ, რომ ძალიან მალე დავიბრუნებთ ამას, მაგრამ მაინც დავანებოთ ამას, რომ 50 წელი კიდევ ვერ ვიბრუნებთ აფხაზეთს. ეს ხალხი რას არ უნდა დიდხანს იცოცხლო, ნუ ასგადაშორებული იქნება ყველა. ვინც ახლა მანდარი. ანუ როგორც წესი და ბუნება, როგორც შეება ხოლმე, ეს ხალხი არც ცოცხალი არ იქნება 50 წლის მერე. დიდხანს ცოცხლობს, მაგრამ ბუნებრივი ამბავია, ხო? და მაშინ რა, ესე იგი, რადგანაც ესენი ცოცხლები არ იქნებიან, ვეღარ დავიბრუნებთ აფხაზეთს საერთოდ? ხო? ეს ხო აბსურდი. და მესამე, აფხაზეთს თუ დავიბრუნებთ, ვინმე აქვს იმის ილუზია, რომ ამ რაღაც შეკოწიწებულს, ფათაშორის ეს უმაღლესი საბჭო თლად კანონიერი ეგეც არა იმ თვალსაზრისით რომ ის ამაში შედის ის ხალხი რომლებიც არჩეული იქნა მაშინ აფხაზეთში აფხაზეთის ტერიტორიაზე მცხოვრები ხალხის მიერ როგორც აფხაზეთის უმაღლეს საბჭოში მაგრამ შემდეგ არსებობს ეს რა ქვია პარლამენტის დადგენილებები რომლითაც ორი დადგენილება რომლითაც რამოდენიმე აფხაზეთიდან დეპუტატი პარლამენტში რო დეპუტატები იყვნენ ისინი შეიყვანეს ხელოვნურად ამაში და კანონიერი საიდანა ანუ რას ნიშნავს კანონიერება ხო პარლამენტმა დადგენილებით ანუ საკანონმდებლო ორგანოს წევრი რო იყო, აფხაზეთიდან მაჟორიტარი იყო, კი ბატონო, ამის გამო ეს შეიყვანა სხვა ორგანოში. შენ აქ იყავი სამუდამოდ უთხრა. და ვინმე აქვს იმის ილუზია, რომ ტერიტორიული მთლიანობა რო აღვადგინდო, ამ უმაღლეს საბჭოს გავაგზავნით აფხაზეთში და ერთი დღე მაინც მოუწევს მართვა აფხაზეთის ტერიტორიის ხო ზღაპარია ეგ რა. არავინ არ მართა, არავინ არ მისცემს ამას მართვის საშუალებას, ასე რომ სულ ტყუილად მინახავთ და სულ ტყუილად ყრით ამ 15 მილიონს რა, ჰაეში. მაგრამ ეხლა მთავარი საკითხი რა არის? ეს რისი ბრალია, იმიტომ რომ საქართველოს სახელმწიფოს ხელისუფლებას არ აქვს გამოკვეთილი პოლიტიკა და არ იცის რა გააკეთოს სამართლებრივი თვალსაზრისით. უყურეთ, კონსტიტუცია ითხოვს უკვე, ამას საქართველოში ეგ ტერმინი სამართლებრივი არ არსებობს, მაგრამ საზღვარგარეთ არის, რამოდენიმე სახელმწიფოს აქვს და ზოგადად თეორიაში ცნობილი არის კონსტიტუციონალიზმის თეორიაში, ეგეთი არაკონსტიტუციური უმოქმედობა, ან არაკონსტიტუციური საკანონმდებლო უმოქმედობა. ესე იგი, როდესაც კონსტიტუცია ითხოვს რაღაც ნორმას და როდესაც ის ორგანო, რომელსაც ევალება ამ ნორმის მიღება, არიღებს ამას ქვია არაკონსტიტუციური უმოქმედობა. ეს მით და აი ზუსტად არაკონსტიტუციური უმოქმედობა ჩვენთან. ამ დროს და ამასთან დაკავშირებით ფათაშორის ყოფილ თავმჯდომარეს, პარლამენტის თავმჯდომარეს ვკითხე
კონსტიტუციონალისტი აკაცი, კითხებ, როდესაც ამ 17-18 წლებში კონსტიტუციის ცვლილებები იქნა შეტანილი, მაშინ პროფესორები მიგვიწვიეს პარლამენტში და ეგ პრეზენტაცია გააკეთეს და შემდეგ კითხების დასმის საშუალება გქონდა და იქ დაუსვი მე შეკითხვა, რომ აი ეს რო გვაქვს მეთქი აქ, რომ კონსტიტუციურ კანონს ითხოვს კონსტიტუცია და არ გვაქვს და ამაზე ხო არაპირებთ რამეს ხო და დაახლოებით პასუხი ესე იყო, რომ ამა ესო დამოკიდებული არის რომ მოლაპარაკებები და რაღაცები რო ან პოლიტიკურ საკითხზე ხო რა. ეს არასწორი მიდგომაა. რატომ არასწორი მიდგომაა? იმიტომ რომ სახელმწიფო, იმიტომ ხარ სახელმწიფო და პარლამენტი, პარლამენტს გიწერია კონსტიტუციაში რომ შენ უნდა ესე იგი შენ განსაზღვრავ შენ განსაზღვრავ სახელმწიფოს პოლიტიკას, ხო? რომ სახელმწიფოს პოლიტიკა უნდა განსაზღვროს იმან პარლამენტმა მოგეხსენება. პარლამენტი როგორ საზღვრავს პოლიტიკას? კანონით. შესაბამისად უნდა იყოს კონსტიტუციური კანონი, სადაც უნდა ჩამოიწეროს ჩვენი ქვეყნის ხედვა, როგორი სტატუსი ექნება აფხაზეთს, რა ორგანოები ეყოლება, რა უფლებები ექნება და ასე შემდეგ. და შემდეგ გარდამავალდებულებებში უნდა ჩაიწეროს, რომ ეს ამოქმედდება, როდესაც ტერიტორიული მთლიანობა აღდგება. ისე როგორც სხვა ნორმებთან, სხვა საკითხებთან დაკავშირებით გვაქვს, მაგალითად, ორპალატიან პარლამენტთან გვაქვს, ხო? ორპალატიანი იქნება პარლამენტი, როდესაც იურისდიქცია აღდგება მთლიანად. მსგავსი რამ შეიძლება ამაზეც კონსტიტუციურ კანონში ჩაიწერება ჯერ მთლიანად. ყველაფერი და ასევე მაგალითად კონსტიტუციაში არ გვაქვს დაფიქსირებული, რომ ჩვენი ტერიტორიები ოკუპირებულია. საერთოდ აფხაზეთი სულ 6 ჯერ არის ნახსენები, მაგრამ ოკუპაციის ფაქტი ნახსენები არა. დევნილი მოსახლეობა ნახსენები არ გვაქვს. და მას და გვაქვს ახლა ჩაიწერა მაგალითად ინტერნეტი, არაფერს არ ვეჩი ინტერნეტის წყალობით ვართ ახლა ჩვენ აქ, მაგრამ ინტერნეტი ხო გამოხატვის თავისუფლების ერთ-ერთი საშუალებაა, ხო? ამერიკელებს საერთოდ ინტერნეტი და რადიო და ტელევიზორი საერთოდ არ აქვს ნახსენები კომპიუტერში, კონსტიტუციაში ჩაწერილი არის უბრალოდ სიტყვის თავისუფლება, არავის აქვს უფლება აკრძალოს და ამ შემდეგ. მორჩა. და ჩვენ გვაქვს რაღაც ინტერნეტი რომ კრედიტ შევიყვანოთ ბარემ, იმიტომ რომ ინტერნეტი ხო ინფორმაციის მიღების და გავრცელების საშუალებაა და ადრე იყო და შეიძლება ვიღაცა დღესაც იყენებს პოსტალიონ ტრედებს, ხო? ინფორმაცია მიაქვს დეპეშა და მოაქვს. თუ კრედიტს ჩავწეროთ, რომ კრედიტის გაგზავნის საშუალება უფლებაც მაქვს. და მიღების. ისე რომ არავინ მომიკლას სიტყვაზე, ხო? ანუ იგივია, ანუ საშუალებაა ინტერნეტი. და სამამისად დაკავშირებული არის სიტყვის თავისუფლებას და სიტყვის თავისუფლებაზე გვაქვს ორი მუხლი გვაქვს ერთის ნაცვლად. კარგი, მოკლედ. ბატონ გიორგი, შეიძლება ერთ შეკითხვა გაგიწერო? რა თქმა უნდა. ძალიან საინტერესო დისაუბრეთ, დიდი მადლობა. ეხლა მინდა ინტერესს ესეთი რაღაცა, როდესაც ძანეთ აი საქართველოს მუჩიულოსო იყო საკითხი და დგას რომ საბჭოთა კავშირმა, რადგან ძალიან შეგვიყვანა და შემდეგ მოგვაყენა ზიანი ჩილზეო. რასაც შემდეგ ქვეყნებიც აყვნენ. მაგალითად, იქიდან რომ წამოვიდეს, ასე ვთქვათ, მათგანაც მოთხოვნა პირობითად იმ ეკონომიკურ პროექტებზე, ასე ვთქვათ, იმ მასშტაბის საქმიანობებზე რაც მაშინ ხორციელდებოდა, რაც თავრობიდან ხო ფინანსდებოდა მოსკოვიდან, რო დააყენონ ამაზეც საკითხი, შეიძლება აქვს მაგას პერსპექტივა რა იმე მხრივ როგორ ანუ რას მეუბნებით, რომ ხალხი რო გამიწვიდა ამის ნაცვლად ამის არა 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 მაგას და ამიტომ არ უნდა ვედაო არა მე არ ვამბობ უბრალოდ არა არა თქვენ კი არ გაბრალებთ რაღაც ამას ნიშნავს ეს არგუმენტი რომ იცი რა 37-ში რომ შენმე ხალხი დაგიხოცე მაგალითად მიხეილ ჯავახიშვილი რომ მოგიკალი ისა რა ქვია გიორგი ნანეიშვილი რომ მოგიკალი რა ვიცი უამრავი ხალხი რომ დაგიხოცე სამაგერო სპორტის სასახლე აგიშენე აგერ და რაღაც შენობები გაგიკეთე და პარკი მოგიწვე და რატო ხარ უკმაყოფილო დააბალანსა ხო არა მაგალითად შეიძლება ეგ ფორმულირება საერთოდ არ მისცეს და უბრალოდ როგორც ჩვენ რაღაც ლოგიკას ვეყრდნობით მოთხოვნის საფუძველში იგივე ლოგიკას დაეყრდნოს მანდაც და მოითხოვოს კი რა თქმა უნდა რა მოითხოვოს მაგალითად ანაზღაურება იმის რაც გააკეთა მაგალითად რომ ინგულჰესი ააშენა პირობითად აი ინგულჰესი ახლა უყურეთ კი ბატონო უყურე როგორი სიტუაცია ჩვენ მაშ რა ქვია როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა შევარდნაძემ ხელი მოაწერა ხელშეკრულებას შავი ზღვის ფლოტის გაყოფის შესახებ. შავი ზღვის სამხედრო ფლოტი არსებობდა. შავი ზღვის სამხედრო ფლოტი. რომელიც ეკუთვნოდა სამ სახელმწიფოს წესით. საქართველოს, რუსეთს და უკრაინას, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირიდან ამ სამ სახელმწიფოს აქვს შავ ზღვაზე თავის ტერიტორიები. და აქ არსებული ფლოტი სამივეს თანაბრად ეკუთვნოდა.
საუბარია საღაც 120 მილიარდი თუ რაღაცას ღირებულების რა. საქართველოს ხელი მოაწერა ნულოვანზე. შევარდაძე მოთხა არაფერი მითხა წაიღებ და უკრაინამ და რუსეთმა გაინაწილა ის. ანუ ისიც კი წაგვართვის, ეხლა 90-იანებში შევარდაძე მოავლინეს საქართველოს და მოაწერა ნულოვანი ხელი, ოღონდ არანაირი ის არ მაქვს, წაიღეთ ყველაფერი თქვენი იყოს. გესმით და ეხა ამ ხელა რა აი სხვაო თავიდან ამ ხელა რაღაცა გაგდათმობილი რა. მეორე რაც შეეხება ამ შენებლობას. შენებლობის საწინააღმდეგოთ ეხა მოდი ვნახოთ იმ პერიოდში და ზოგადად რუსეთი სადაც იყო ვთქვათ ანუ სადაც შევიდა და სადაც ოკუპირებული ქონდა. აი და სადაც ვერ შევიდა, მაგალითად ფინეთი. ანუ ფინეთი უფრო წინაა წასული თუ პოსტსაბჭოთა ქვეყნები უფრო წინ არიან. მაგრამ ამასაც თავი დავანებოთ. სწორედ ამისთვის ეხა პოლემიკაში ვარ შევიდეთ და რაღაცისა. ამისთვის იყო რომ დადგენილება გაკეთდა პარლამენტის მიერ, რომ ჯერ კომისია უნდა შექმნილიყო. კომისიას უნდა აღეწერა ყველაფერი, პლუსიც და მინუსიც. და შესაბამისად უნდა გამოიყვანა ეს ყველაფერი. გესმით და ანუ წინასწარ ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ წინასწარი მონაცემებით იმ თანხებზე იყო ლაპარაკი, მაგრამ ისე ეს მეტობაში ვიქნებით თუ ისე მეტობაში ვიქნებით ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ ადამიანის სიცოცხლე შეუფასებელია რა. და შესაბამისად 37 წელს ავიცი თუ ვინმე იყო ნორმალური ყველა დახვრიტეს. ხო, მაზნიაშვილიც კი კაცმა მართლაც ყველაფერს თავი დაანება, აფხაზეთსა რა ქვია, ბათუმი შეუტია საბალოჟეტა იმასაკნა, მერე რა არ მოახვიე, რა დაიჭირეს კიდე რა არ გაუკეთეს და ბოლოს განარჩა კაც და 37 წელს დახვრიტეს. აი მართლა რა და არ ვიცი კიდე რა რამდენი ხარ გიორგი ნანეიშვილი. მეც ბევრი იყო კი ბატონო. გიორგი ნანეიშვილი ახლა რაც ძალიან მткиვა ასევე იურისტი კაცი გერმანიაში განათლება მიღებული ჩამოვიდა პოლიტიკა საერთოდ არ ეხებოდა სამართლებრივი თეორიის საკითხებზე წერდა ნაშრომებს. და მოუდეს მიზეზად რომ ისაო მარქსისტულად არ წერო და ბოლოს დახვრიტეს 37 წელს რა არაუბედურება რა. ხო არის კი იყო. და მოკლედ ანუ საუბარია აი ხა ჩვენ რა უნდა ვქნათ ისე. ანუ ერთი რომ სახელმწიფომ თავისი პოლიტიკა უნდა სახელმწიფოს უნდა კონდეს თავისი პოლიტიკა ის რომ ცალკეული პოლიტიკოსები მაგალითად წინა ხელისუფლებიდან სააკაშვილი მაგალითად დაპირდა მათ შორის გაეროს ტრიბუნიდან დაპირდა რომ აი შემოვიღებთ ვიცე-პრეზიდენტის თანამდებობას რომელსაც აფხაზი დაიკავებს რაღაც ფედერაციულად შევქმნით და ესე შემდეგ მაგრამ ეს იყო ზოგადი დეკლარაცია ამას სამართლებრივი აქტი არ მოყოლია არაფერი. დღესაც ესეთი მდგომარეობა გვაქვს, დღეს საერთოდ გაურკვეველია, იმიტომ რომ ხელისუფლებას არ აქვს პოზიცია, რას თავაზობს, რა ისა ერთი პერიოდი იყო საუბარი იმაზე, რომ ერგნეთის ბაზრობა უნდა აღდგენილიყო და მთელი ამბავი, რაც ასევე სისულელია და ერგნეთის ბაზრობის აღდგენით ისა რა ქვია ერთ კონფერენციაზე ამაზე ლამი ჭუბი მომიწია, ესე იგი ერგნეთის ბაზრობის აღდგენითო ჩვენო ტერიტორიულიანობას აღვადგენთ, იმიტომ რომ ხალხი ურთიერთობს იქაო რა ეს ეგრეთ წოდებული სამოქალაქო ისა რა ქვია დიპლომატია როა. ხალხო ეგრეთის ბაზრობაზე იყო კონტრაბანდისტები და კონტრაბანდისტებით გაერთიანებული ქვეყნის მიარწეს და არ გამიგია ჯერ არაფერი და ვინ გაიგო და ვინ ახა ეგეთი არ ვიცი. კიდევ რაც მნიშვნელოვანია ამ საკითხთან დაკავშირებით არის აი აფხაზეთთან დაკავშირებით არის ცალკეული ბევრი რამ შეიძლება ვთქვათ, აი ტერიტორია ესა რა ქვია, რაღაც ცალკეული მოდელები განიხილება, ეხლა აღარ მინდა ტერიტორიულ მოწყობაზე გადავიდე და ასე შემდეგ, მაგრამ თავარი რა არის, რომ ესე იგი ჩვენ ტერიტორიის საკითხს რაც შეეხება, უნდა ესე იგი მე ამაზე დისერტაცია მაქვს გაკეთებული ტერიტორიულ მოწყობაზე და ვამბობ, რომ ფედერაციული მოწყობა ამ შემთხვევაში არ გამოგვადგება საქართველოში, იმიტომ რომ ეს უფრო მეტ პრობლემებს გააჩენს ვიდრე პრობლემებს მოგვიხსნის. და მეორე არის სხვადასხვა სამეცნიერო წრეებში არის საუბარი სხვადასხვა ტერმინებზე ლაპარაკობენ, ერთ-ერთი არის ეგეთი განდგომილი რეგიონები რა. ეხა ამ ციგნის ავტორად მეც წერი ვარ, უბრალოდ არ ვარ ამ ციგნის ავტორი ნამდვილად, ერთი შიგნით არის ერთი ჩემი თავი ერთი სტატი რომელიც გადავაგზავნე და ამ დროს ამ ციგნის ავტორად დამასახელეს და არ ვარ იმ ციგნის ავტორი, რომ ცოდნოდა ნამდვილად არ გავაგზავნიდი, იმიტომ რომ სათაური აქვს ციგს რაღაც ძიებანი განდგომილი რეგიონების რაღაცა შემოერთებისათვის თუ რაღაცა ესე.
რას ქვია განდგომილი რეგიონი, როდესაც ოკუპირებული ტერიტორია გაქვს? განდგომილი რას ნიშნავს? ოკუპირებული ნიშნავს, რომ ვიღაცამ დააჭაღა ეს ტერიტორია, ესე რომ ვთქვათ რა. და განდგომილი ნიშნავს, რომ თვითონ გამოხატა ნება და გავიდა სადღაც. უკაცრავად ერთ მობილურს გავთიშავ რა. ხო, ასე რომ ეს ერთი საკითხია, მეორე ასევე არის სხვადასხვა მოდელები განიხილება და რომ რაღაც ჰონკონგის მოდელი თითქოს და ჰონკონგის მოდელი გამოგვადგება აფხაზეთთან მიმართებაში და დაივიწყეთ ესეთი რამ არ გამოგვადგება არანაირად ჰონკონგის მოდელი, ვინც ამას ამბობს, თავის გამოცემულ წიგნში წერია ეს, რომ ნუ სტორ ინტერპრეტაციას თუ მივცეთ, არ გამოგვადგება და რატომ ჰონკონგს, ანუ ჰონკონგი რა ხდება? ჩინეთმა მიიერთა, ჩინეთ მანამდე ქონდა იჯარით, ესე ვთქვათ, ინგლისს, გაერთიანებულ სამეფოს, ეს მიიერთა, ოღონდ ჰონკონგში 50 წლით დატოვა კაპიტალისტური წყობა, დატოვა იქაური მართლობის ფორმა, მათ შორის იქაურ უზენაეს სასამართლოს მისცა საბოლოო კომპეტენციის უფლება და უთხრა, რომ 50 წელი მე თქვენ არ შეგეხებით. ოღონ ჩემი იყავით რა, დაახლოებით. და აი ესეთ რაღაცა მიცოთ, ოღონდ საპირწონეთ, იცით რა გააკეთა? ჰონკონგს აქვს პარლამენტი, რომელსაც ხალხი ვერ ირჩევს. ჰონკონგის პარლამენტი კომპლექტდება ბიზნეს ორგანიზაციებიდან ძირითადად. ანუ მაგალითად რო არის, აი ჩვენთან არის მაგალითად ფერმერთა კავშირი სიტყვაზე, ბანკირთა თუ საბანკო რაღაც ასოციაცია და ასე შემდეგ. აი ესეთი ორგანიზაციებისგან, ბიზნეს ასოციაციებისგან იქნება. ყველა უმრავლესობა ბიზნეს ასოციაციების არის პეკინის, ანუ ჩინეთის. რატომ? იმიტომ რომ ბუნებრივია, ჩინეთი არის ამხელა ბაზარი, უდიდესი ბაზარი. ხო და ბიზნეს ასოციაცია პირველ რიგში ჩინეთში თავის ქვეყანაში გაყიდოს, ეგურჩევნია და ყველა პრემიერმინისტრი, ასევე ჰონკონგის პრემიერმინისტრი უნდა დაამტკიცოს ჩინეთმა. ორი თუ ორი გზა არის პრემიერმინისტრის არჩევების, მაგრამ ყველა გზა ჩინეთში, იმაში პეკინში მიდის. და ასე რომ ვერც არც პარლამენტი, არც საკანონმდებლო და არც აღმასრულებელი ორგანო არ არის ჰონკონგში არჩეული. ფაქტიურად ფაქტობრივად დანიშნული არის ჩინეთიდან. გესმით? და ეხლა იქ უზენაეს სასამართლო ვიღაცის ქურდობის ფაქტზე ბოლო გადაწყვეტილებას მიიღებს თუ არ მიიღებს, რაში ანახულებს იმას, რა ქვია, პეკინის მითხარი და რა მნიშვნელობა აქვს? ადგილზე ვიღაცამ რაღაცა მოიპარა, ან ვიღაცა მოკლა. ის რომ პეკინში არ გასაჩივდეს, რა პრობლემაა? ნუ გასაჩივდება პირიქით და ამით ხო ამხელა სუვერენიტეტია გძახიან და სუვერენიტეტი პოლიტიკურია. პოლიტიკური სუვერენიტეტი მითხარი შენ და პოლიტიკური სუვერენიტეტი არაფერი არ აქვს. და ეხლა რომ ჩვენ აფხაზეთში გადმოვიტანოთ ეს მოდელი, ერთი მომხიბლელია, ხო, იგივე სისტემა შეუნარჩუნოთ, იგი რაღაცა რუსეთის რაღაც შეუნარჩუნოთ, მაგრამ საპირწონეთ რას იტოვებ? არავინ არ მოგწევს იმის უფლებას, რომ აგერ ევროპაზე მოგაქ, თავ ევროპელობაზე და დემოკრატიაზე, და იცი რა, მის პარლამენტს, უმაღლეს საბჭოს და მთავრობას მე დავნიშნავ ცენ თბილისიდან რო უთხრა. შე ნორმალური თუ ხარ, ვარგეთყვიან ისა, რა ქვია, როდესაც სეპარატიზმი დაიწყო იმაში აფხაზეთში, ასეთი უფლებები რაც აფხაზებს ჰქონდათ, სოფლიოში არც ერთ ავტონომიას არ ქონია. ანუ 17% იყო აფხაზი, ეთნიკური აფხაზი აფხაზეთის ტერიტორიაზე და ადგილობრივი უმაღლესი საბჭოს წევრი უფრო მეტი ყავდა ქართველებზე, ქართველები იყვნენ 57% თუ სწორად მახსოვს, თუ 45, და ანუ ქართველები დიდი უმრავლესობა იყო. არა, თუ უფრო მეტი შეიძლება, ეხლა თუ 45 იყო, მე მახსოვს რომ 70-მდე იყო. ოღონდ 70 იყო და შერეული ოჯახები იყო 45%. და წარმოიდგენთ, ქართველები ეთნიკური ქართველები უმრავლესობას წარმოადგენენ. ჩვენ უფრო ნაკლები ყავდა პარლამენტის წევრი იქ რა და 11 წევრი იყო, რომელიც სხვადასხვა ეროვნების, ანუ ეთნიკური ნიშნით იყო დაკომპლექტებული. ასეთი რა, არავის სოფლიოში არ ქონია. მიუხედავად ამისა სეპარატიზმი დაიწყო. ეხლა მე იმას ვამბობ, რომ ეხლა ეთნიკური პარლამენტი ცოტა ძალიან გუშინდელი დღეა, მაგრამ მაინც პარლამენტი არ არჩევინო. ეს ხო წარმოუდგენელია და ეს აზიაში შესაძლებელია, ჰონკონგში კონკრეტულად. და აქ ევროსაბჭოს წევრი რო ხარ, აქ გამორიცხულია ეგ ამბავი. გესმით? და
უკვე აქედან გამოდინარე საფ ანუ შენ თუ ყველაფერს დაუთმობ იმას რა ის რაც ჰონკონგშია მაგრამ საპირწონეთ ჩინეთს რაც აქვს იქ ბერკეტები ის თუ არ გეკნება მაშინ გამოდის რომ სანახევრო დამოუკიდებლობა გამოგიცხადები აფხაზეთისთვის და ეგა ანუ ესე ვთქვათ ნაწილობრივი სუვერენიტეტი მიგიცია და ნაწილობრივიდან მე ერთინაბიჯია სუვერენიტეტამდე მოკლედ ანუ ჩვენ გვჭირდება გააზრებული პოლიტიკა პირველი ეს არის რომ კონსტიტუციური კანონი უნდა გქონდეს ანუ კონსტიტუციური კანონი და კანონმდებლობა რო არ გაქვს ჯერ მოწესრიგებული აქედან ჩანს რომ შენ მზად არ ხარ ამისთვის აქედან ჩანს რომ შენ სახელმწიფო ხელისუფლება არ ფიქრობს ამ საკითხზე და ამ დროს მეტი უნდა ვიფიქროთ და მეორე რაც შეიძლება მეტი აი უკრაინასთან ერთად მოლდოვას იგივე პრობლემები აქვს რაც ჩვენ მოლდოვასთან უკრაინასთან ერთად ეს ერთმანეთის გამოცდილება მაჩვენებს უკრაინის გამოცდილება უნდა გავიზიაროთ და ერთობლივი ფრონტი ყველა საერთაშორისო სასამართლო ორგანიზაცია, აი საერთაშორისო აი იმ 2008 წლამდე ასევე იყო ბანკებზე, რუსულ ბანკებს უჩივლეს, რომ იმიტომ რომ იქ ლიცენზია არ ჰქონდათ აფხაზეთის ტერიტორიაზე ისე ოპერირებდნენ და ეს ნიშნავს რომ ფულის გათეთრება ხდებოდა. და ეგრევე ყველა ცნობილი უჩივლეს, ჩვენ უჩივლეთ საერთაშორისო ორგანიზაციაში, სადაც ამ საკითხებს კურირებს, ფულის გათეთრების ისა ნიუ-იორკში და ეგრევე ყველა დიდი ბანკი აფხაზეთიდან გავიდა მაშინ რუსული ბანკი, გესმით? ახლა ვინმე მიცი საერთოდ რა ხდება აფხაზეთში? არავინ არაფერი არ იცის. ამ იციან, მაგრამ არ ნუ ოფიციალურად არ ვიცით და ფაქტია რომ ყველაფერი რუსული მოქმედებს იქ რა. ამიტომ ჩვენგან რეაგირება ნულია, ხო? და ამიტომ აი ეს საკითხებია გასაძლიერებელი მაქსიმალურად საერთაშორისო ორგანიზაციები, იმიტომ რომ როგორც დავინახეთ ჩვენ სასამართლოების წინაშე რუსეთი უძლურია. პოლიტიკურ მოლაპარაკებები როცა იქ კი ბატონო პირობებს დააყენებს სასამართლო პოლიტიკას ნაკლებადაა დამოკიდებული და აი ამიტომ სასამართლოში აი მსგავსი საერთაშორისო სტრუქტურები არის შექმნილი ჩვენნაირი ქვეყნების რეალურად. ან ჩვენ ყველაზე კარგად უნდა გამოვიყენოთ ეს რა. ჩვენი ძალა ამაშია და ამიტომ მაქსიმალურად ეს და პლუს ქვეყნის შიგნით კანონმდებლობა უნდა იყოს მოწესრიგებული რა. მე ამაზე ესე ვთქვათ მოხსენების ოფიციალურ ნაწილს დავამთავრებ, ეხლა საათნახევარია საუბრობ. თუ შეკითხვები არის, აქ რაღაცები არის მოწერილი მე მგონი და თუ შეკითხვები არის, ვეცდები რომ უფრო მოკლედ გიპასუხოთ. საქართველოს სახელმწიფოსგან ამის კომპენსაცია რაო? ხო, არ ვიცი რა. სუპერ საინტერესო იყო კონექცია როგორც ყოველთვის. ხო, ეს მე უფრო შეკითხები მაინტერესებს, მართლა ეგეთქრათ. შოკოლადო რო კაპიკერ და მადლობა. ხო, მოკლედ არ ვიცი ხა აქ ერთი შეკითხვა არის რომ ის რომ რაც გააკეთეს ის რომ საკუთარი ნებით გააკეთეს და რისაფუძველზე უნდა მოითხოვონ საქართველოს სახელმწიფოსგან ამის კომპენსაცია. ეს ალბათ საბჭოთა კავშირზეა საუბარი. ხო, ამაზე კი ვთქვით. შინაური და ნარკოტიკები. ხო, სუპერ. კარგი, მეტი შეკითხვა აქ არ წერია და შეკითხვები ხო არა გაქვთ, მეგობრებო? უკაცრად ბატონო გიორგი, მეც რა მაინტერესებს დავით გარეჯის თემაზე, ანუ თქვენი აზრი მაინტერესებს. დავით გარეჯიდან დაკავშირებით შედარებით უფრო მარტივია საკითხი, ვიდრე ახლა არის დაძაბული და ასე შემდეგ და ფაქტობრივად პიარის ელემენტები შეიძლება кайხანია თავიდანვე, რომ დაიწყო და დაიწყო ეს არა შარშან, როდესაც დააკავეს ის ილიჩოვა და მეორე რა გვარიყო ის კაცი. მოკლედ ეს სწორი ადამიანი რომ დააკავეს იქედან კი არ დაიწყო, დაიწყო პრობლემა დაწყებული არის საქართველოს ოკუპაციის მომენტიდან 1921 წლიდან. 1921 წლის 25 თებერვალს რომ გასაბჭოვდა საქართველო, ანუ ოკუპირება მოხდა, იქედან დაახლოებით 5 წლის განმავლობაში დაახლოებით 25000 კვადრატული კილომეტრი საქართველოსში გადაეცა საქართველოს მეზობლებს. 25000 კვადრატული კილომეტრი. აქედან ყველას გადაეცა, ყველა მეზობელი მოიმადლიერეს ფაქტობრივად. თურქეთსაც გადაეცა, სომხეთსაც გადაეცა, აზერბაიჯანსაც გადაეცა და რუსეთსაც გადაეცა. ღმერთმა გვიშველა რომ მეტი მეზობელი არ ყავს, თორე იმათაც გადასცემდნენ რა. და ეხლა აზერბაიჯანთან დაკავშირებით კონკრეტულად ისტორიული ჰერეთი რაც იყო ისტორიული ჰერეთი, კახეთ ჰერეთი ისტორიაში ბევრი ხშირად გაგვიგია,
ჰერეთის ნაწილი გადასცეს აზერბაიჯანს. საქართველოსა და კახის რაიონი. აი ეს ამ ტერიტორიაზე აი სწორედ ის რაღაც ხაზი რო გადის ის ხვდებოდა რაღაც ნაწილი აზერბაიჯანის ტერიტორიას. ეს გააკეთა ორჯონიკიძემ და სტალინმა, რომლებიც იმ პერიოდში იყვნენ კავკასი, ესე იგი მუშათა და გლეხთა კომუნისტური პარტიის, მოკლედ კავკასიის ბიუროს ხელმძღვანელი იყო, წევრები იყვნენ და ხელმძღვანელობდნენ და თავარი გადამწყვეტი სიტყვა მათ ჰქონდათ. და ეს რომ გადასცეს აზერბაიჯანელებმა, ეს ისტორიაში არის, აზერბაიჯანელებმა თავრობამ რო ნახა, ესო ჩვენ მოგვცესო, გაუკვირდათ. ხო და მე ახლა ისა ლორე გადასცეს სომხეთს, ხო? ლორე გადასცეს სომხეთს და მაშინ თბილისში პროტესტი გამოითქვა რა, რა ასე ლორე რატო გადასცეს, იმიტომ რომ მანამდე აი დამოუკიდებლობის წევრში იყო პატარა კონფლიქტი, ანუ სომხეთი გადმოვიდა ჩვენ ტერიტორიაზე და მაშინ მაზნიაშვილი ლამის ჩავიდა, აი მაშინ მოკლედ ლორე აიღო და შემდეგ იქ გაგვაჩერეს ბრიტანელებმა და მოკლედ ლორე იყო ცოტა ისეთი ჩვენი ტერიტორია იყო, მაგრამ იყო აი ესე იქეთ თუ აქეთ ესე და ნუ დიცულოვნად ორჯონიკიძემ და სტალინმა გადასცეს სომხეთს და თბილისში პროტესტი გამოითქვა ამაზე და ჯერ კიდე ორჯონიკიძე ჩამოსული არისო იქ იყო თბილისში არისო და იქედან შემოთვალა რომ ჭკვიანად იყავითო თორე საზღვარსო ავლაბარში გადმოვიდანო და იმან რა ქვია სტალინმა მერე შემოთვალა მოსკოვიდან ჭკვიანა თუ არ იქნებითო საქართველოს გადავხნაო. აი სიტყვას საქართველოს გადავხნაო ესე თქო. რატო ახლა როგორც ბევრი ისტორიკოსი ამბობს ეს იყო ვინაიდან ქართველები იქ რუსეთში მოექცნენ სათავეში ესე ვთქვათ მაინც ვინმეს რო ცილი არ დაეწამებინა რომ აი შენ ქართველობისთვის აი ესე ისე ჩვენ ყველანი ერთი ვართ მაინც და დაარიგეს ეს ტერიტორიები. ხო, მე რა თქო სტალინს უნდა დავა ამის თურქეთს რაც გადასცა იმის დაბრუნებაო და თურქეთ წერილი გაუგზავნა და წერილით რო ბრუნდებოდეს დოკუმენტით გადაცემული, ხო? ეხა კარგი რა. მოკლედ არ ვიცი ახლა მე ასაკში სინდისმა შეაწუხა თუ რა იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასე იყო. Ну, ერთი ვერსია არის, რომ ქერჩში გაცვალა, ანუ ყირიმში გაცვალა, ესე ვთქვათ. ანუ იქ ალტერნატივა იყო ყირიმი თუ ესა და ყირიმი უფრო პოლიტიკური და ესე ვთქვათ, სამხედრო თვალსაზრისით უფრო მნიშვნელოვანი იყო ცხადია ყირიმი, ვიდრე სამხრეთ საქართველო, ხო და ამ სამხრეთ საქართველო არანაირი ისა რა ქვია, საქართველოსა ის, ოდესაც საუბარი იყო ქართულ გვინოზე, ფის ტყაოსანზე და ასე შემდეგ და იმიტომ და ამას ხას უსვამდა და შოთა რუსთაველის ისა მაშინ ჩაატარებინა დიდი ისა რა ქვია, მთელი საბჭოთა კავშირის მასშტაბით იქნა აღნიშნული იმით რომ ქართველებს და კავკასიელებს უყურებდნენ მაინც როგორც ველურებს რა და იმის დასამტკიცებელი ველური კი არა ნახე რა ხალხა კულტურა მაქვს ამიტომ ეს გაიტანა ეს აღნიშნეს ესე მაგრამ ეს იყო თვით დამკვიდრებისთვის სტალინის, ბერიას და ამათი თვით დამკვიდრებისთვის იყოს რომ ამხელა რუსეთში აპატა ერის შვილები არიან სათავეში და მაინც იმიტომ იყო რომ ესა სტალინმა პირველი ჭიქა გაიგო ომი რომ მოიგო სავილიკი რუსკი народ ხო რუსი ხალხის სადღეძელო დალია და ეს შენ ანუ ეს იყო აი თვით დამკვიდრების მომენტი მაგრამ ამაში ჩვენ მოყევით ხო და შესაბამისად იქედან მოდის ეს კონფლიქტი. კონფლიქტი რა ეს პრობლემა, რომ ჩვენი ეს ტერიტორია გადასცეს იქეთ. შემდეგ საქართველოს აქამდე პრობლემა არ იყო თან, მანდ ზოლი აქეთ გადიოდა, იქეთ გადიოდა, მოკლედ აზერბაიჯანს არანაირი პრობლემა არ ჰქონდა, ჩვენ ჩვეულებრივ მივდიოდით იმ დავით გარეჯის მონასტერში და ვერც კი გძნობდით იქ აზერბაიჯანისა და საქართველოსა და ხო? მაგრამ მერე აგერ საქართველოს პრეზიდენტმა შარშანწირო განაცხადა რომ ეს აზერბაიჯანთანო რა ხდებაო ეს საზღვარი უნდა გაივლოსო ესე რატოაო ამ დროს ერთადერთი კანონიერი საზღვარი დოკუმენტალურად გვაქვს აზერბაიჯანთან არა უკაცრავად დოკუმენტალურად გვაქვს თურქეთთან თუმცა ისიც და ამდენად ისა მაგრამ და აქ ამასთან არ გვაქვს ანუ ხელმოწერილი და დემარკაცია უნდა მოხდეს ყველასთან მაგრამ არა ეს მარტივი საკითხი რა თვითონ გოჩზე მიდის ბრძოლა და აზერბაიჯანი გავავლოთ, რომ საზღვარო კი ბატონო და დააყენა მე თავისი ჯარი. აბა მიდი ახლა შემოდიო, აკავლებული მაქვს საზღვარიო თქვა.
და ახლა დამიფიქსირე და მე წავიდე ხა მე რა უნდა ექნათ და თან არჩენები მოდიოდა და აიღეს და ეს ორი ადამიანი დაიჭირეს ვინ ეკითხებოდა ამათ საერთოდ ტერიტორიის გადაცემას როგორ შეიძლება რა ქვია მრჩეველი ან კონსულტანტი ან რაღაცა ეს და ადანაშაულო იმაში რა ქვია რომ შენ გადაეციან აპირებდი გადაცემას როგორ უნდა აპირებდე გადაცემას რა ხო ხელისუფლება უნდა მოაწეროს ასე რომ აი ეგ ამბებია ჩემი ხედვა ეგ არის ჩემი ხედვა არა ეს ობიექტურია სხვათაშორის აი წინა ხელისუფლების დროს ამას ამის თაობაზე იყო მოლაპარაკებები რამდენადაც მე ვიცი აზერბაიჯანთან იყო მოლაპარაკებები უბრალოდ იქ იყო რა რომ აი ის მთლიანად ეს დავით გარეჯი თავის მისადგომები და ყველაფერი მომეცი და საპირწონე სხვა ტერიტორიას მოქცემ იქ ვთქვა იქ მინდვრები რაღაცები რაც ჩემ ხარესა იმას გადმოგცემ და ეს დავის გარეჯის ტერიტორიას მიდიოდა ამაზე რამდენადაც მე არ ვიყავი ხარც მონაწილე რაც აფერ მაგრამ გამიგია რომ ამაზე მიდიოდა ლაპარაკება მაგრამ აზერბაიჯანი კიდევ სხვა პირობას აყენებდა რომელზეც საქართველოს თანახმარ იყო და ასე რომ ეს მოლაპარაკება ვერ შედგა საბოლოო ჯამში და დღეს აი მივედი თაკამდე ესა ასეთია ჩემი კომენტარი მადლობა მადლობა კიდე შეკითხვა? მეტი არ არის შეკითხვა. ნელ-ნელა ხალხმა ვერ გაუწოდა გადის, თორე ესე საკმაოდ, მაინც საკმაოდ ბევრი ვარ. მე რა ვიცი, თუ შეკითხვა გაქვთ, სიამოვნებით გაქცენ პასუხს ჩემი კომპეტენციის ფარგლებში. ამასთან დაკავშირებით საერთოდ სულხან საბაბურბელიანის უნივერსიტეტში ჩვენ ამ საკითხებზე მუშაობთ მართალი რომ გითხრა და ჩემი სტატიები ამ სტატიებ კვლევები ძირითადად ამ საკითხებს ეთმობა და ასევე ვაპირებ დიდი კვლევის გაკეთებას დიდი კვლევის სადაც ჩვენი ლექტორების ნაწილი ჩაერთვება ეს ვფიქრობ რომ სოფლიოს ყველა ავტონომია რაც კი სოფლიოში არის ყველა ავტონომიაზე კვლევა გავაკეთო და ტომებად გამოცეს სერიებად ესე ვთქვათ იმიტომ რომ ანუ რა ტიპის ავტონომიები არსებობს ხო ბევრნაირ ტიპისა ჩვენ ბევრი არ ვიცით ძალიან ბევრი არ ვიცით ვიცი და აი კატალონიის აჰო რაღაც დამოუკიდებლობა უნდოდა და ამიტომ ვიცით რაღაც შოტლანდია იმიტომ რომ რეფერენდუმი ჩატარდა და ეს შემდეგ ანუ ხმაურიანი ავტონომიები ვიცით მაგრამ არ ვიცით ისეთი რომელიც სულეთ განსხვავებულია მათ შორის ეთნიკურად თუნდაც და ესე შემდეგ პირდაპირ ბმა არცეთთან არ გვაქვს ჩვენ ანუ მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის რომ ვიცოდეთ როგორთან არსებობენ რა უფლებები, ანუ ამპლიტუდა უფლებების რა არის, ან მაქსიმალური და მინიმალური უფლებები, ხო? და ასე შემდეგ, ანუ ადრე თუ გვიან მსგავსი კვლევა დაჭირდება აუცილებლად საქართველოს სახელმწიფოს, შესაძაც აფხაზეთის სტატუსზე მიდგება და კომპეტენციებზე მიდგება საქმე აუცილებლად ამ ეს საკითხიც იქნება. აი მაგალითად ეხა არის საუბარი იმაზე რომ იყო ვეტოს უფლება და ზოგჯერ არის ორპალატიან პარლამენტზე საუბარი კონსტიტუციაში წერია ხო ტერიტორიული მთლიანობა რო აღდგება ორპალატიანი პარლამენტი აგერ სოფო დემეტრაშვილი აქ არის და ორპალატიანი პარლამენტს უჭერს რა ხომ ბატონო გიორგი თქვენი პოზიციის ნაწილში ერთ-ერთი არგუმენტი აქ არის ის რომ აი სენატი იქნება ტერიტორიული ნიშნით დაკომპლექტებული და აქ როგორც უმრავლეს ქვეყნებში არის სენატი ти ხო რეგიონების მიხედვით და მათ შორის აფხაზეთს ეყოლება თავის დეპუტაცია დეპუტატები სენატში ხო წარმომადგენლები და აქედა გამომდინარე რაღაც ვეტოს უფლება და შემდეგ აბსოლუტურად ამისთვის არ არის ანუ ის რომ აფხაზეთს კონდეს ვეტოს უფლება საერთოდ არა ასაჭირო მეორე ანუ ერთი პალატის დამატება პარლამენტში და იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგი მაგალითი არსებობს სოფლიოში შოტლანდიის სახით სადაც არის ესეთი რამ რომ როდესაც გაერთიანებული სამეფოს ვესტმინსტერს ანუ გაერთიანებული სამეფოს პარლამენტს ლონდონს უნდა კანონი მიიღოს ისეთი რომელიც ეხება შოტლანდიის უფლებებსაც ამ პროექტს უგზავნის შოტლანდიის პარლამენტს და ეკითხება გინდა ეს კანონი მივიღო შენ შეგეხოს თუ არ გინდა გამივიღო თუ შოტლანდიის პარლამენტი წინააღმდეგია, ანუ მას შეუძლია ვეტო დაადოს და თქოს არა. არ განიხილოს კანონი. გესმით? მსგავსი რაღაცა ჩვენაც შეგვიძლია გავაკეთოთ აფხაზეთს, ვთქვათ, აფხაზეთთან მიმართებაში კანონები, რომელიც აფხაზეთს უნდა შეეხოს, არსებით იქნება თუ არა არსებით საკითხები, მასზე კონდეს ვეტოს უფლება, მაგალითად.
რომ ყველა კანონპროექტს გაუგზავნი აფხაზეთ და თუ იტყვის რომ არა ეს კანონპროექტი არ მაწყობს ეს ასე ან ეს შემდეგ კი ბატონო არ მივიღებ მაშინ რა პრობლემა ხო ანუ აი ამიტომ ამბობ რომ ბევრი მექანიზმი არსებობს სოფლიოში ჩვენ ვიცით მხოლოდ აი ძალიან ცნობი ილები, მაგრამ არ ვიცი სხვა რაღაცები, რომლითაც აი ეს ბალანსი შენარჩუნებულია ცენტსა და ავტონომიურ ერთეულს შორის. და უპირველეს ყოვლისა, კიდე რესპუბლიკა სახელი უნდა მოვაშოროთ, რა. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა. თუ იურისტები ვინც ხართ, იცით ალბათ და გისწავლიათ იგივე საკონსტიტუციო სამართალში, რომ რესპუბლიკა არის მართლობის ფორმა. და არსებობს მონარქია და არსებობს რესპუბლიკა. და ეს არის მახასიათებელი სახელმწიფოს და არა მის ტერიტორიული ერთეულს. ამიტომ თქვენ პოსტსაბჭოთა ქვეყნების გარდა ვერ სად ნახავთ სამე ავტონომიას რესპუბლიკა რომ ეწეროს. აი მაგალითად იგივე ბრიტანეთში ხო? ჩვეულებრივ ქვია უელსი, შოტლანდია, ჩრდილოეთ ირლანდია. მე რე აქ იქ უფლებები სათითაოდ ყველა სხვადასხვა უფლებები აქვს და ეს გაწერილი აქვს კანონებში, მაგრამ ავტონომიის რესპუბლიკა და მონარქია და ეგეთი რამ არ უწერია იმას, რა, იმიტომ რომ ეს არის სახელმწიფოს ისა. ეს საბჭოთა პერიოდში იქნა სპეციალურად შემოღებული იმისათვის, რომ აი აფხაზეთის ჯერ აფხაზეთის რესპუბლიკა ერქვა საერთოდ, სამ კომუნისტებმა დაარქვეს. აფხაზეთის რესპუბლიკა, რომელიც შედიოდა საქართველოს რესპუბლიკაში. მერე თვითონ მიხვდნენ რაღაც დომხალი გამოვიდაო და მოდი ახლა ავტონომიური რესპუბლიკა დავარქოთ, მაგრამ ის რესპუბლიკა შეუნარჩუნეს. ანუ ნაღმი იმისა, რომ ოდესმე დამოუკიდებლობა გამოაცხადოს, ეს ნაღმი ჩადეს და ეს არის რესპუბლიკა. ეს რესპუბლიკა უნდა მოაშორო იქენან. ესმით. მოკლედ ეს და კიდე სხვა რაღაცა, ბევრი რაღაცებია, მოკლედ ახლა ჩვენ მე შემიძლია ამ საკითხებზე დიდი დღე ვილაპარაკო, მაგრამ თანდათან ხიბლს დაკარგავს ეს ლექცია, ჩვენ შემიძლია სხვა დროს კონკრეტულად რაღაცებზე კიდე შევხვდეთ სიამოვნებით. მე ყოველთვის თუ არის ახალგაზრდებისგან, სტუდენტებისგან შემოთავაზება ან თქვენი ორგანიზაციიდან პირველად იყო ჩემთან შემოთავაზება, თუ მსგავსი რამ იქნება, ყოველთვის ზად ვარ, იმიტომ რომ ეს ისეთი მნიშვნელოვანი საკითხებია, რომ კი ახალგაზრდები ხართ, ყველა ახალგაზრდები ვართ და ახალგაზრდობა არ არის ახსაკი, ახალგაზრდობა არის უფრო გონებით როგორ ხარ და ანუ განვითარების სურვილი გაქვს თუ არა ესა ახალგაზრდობა ჩემი აზრით რა და კი გართობაც გვინდა და ეს შემდეგ, მაგრამ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ აი რაღაცა ჩვენი გონების, გულის რაღაც ნაწილი უნდა ქონდეს ამ პრობლემას დათმობილი რა. ყველა საქართველოს ყველა მოქალაქე თუ ასე არ იქნება, მაშინ ესე არ გამოვა. ხო? ანუ მიზნისკენ როგორ უნდა იარო, რომ მიზანი არ უნდა დაივიწყო. გაერთო დრო გაატარო ყველაფერი კი აუცილებლად თქონდ რატომ? იმიტომ რომ ცოტა რელაქსი გქონდეს, ცოტა დაისვენო რომ კლავ გააგრძელო გზა შენი მიზნისკენ. ამ ესაა დანიშნულება იმ ასვენების და დროისტარების, თორე დროისტარებას გასასვენებას თუ გადაყევი, მაშინ შემთავარ მიზანს მოწყდები და ან მაშინ ადამიანობის აზრს წდები საერთოდ რა. და ჩემი ხედვა ეგეთია. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი, მართლა ძალიან საინტერესო ლექციისთვის. მსახურთ მომიტავეთ კამერას, მართლა ვერთო ფიზიკურად ჩემს დევაის აქვს ხარვეზი. ამ სტუდენტების ხრიდანაც მოგიხსით ძალიან დიდ მადლობას, იმიტომ რომ ისინი გარდა იმისა, რომ ჩატში წერდნენ, ასევე პირადში წერდნენ და მართლა საინტერესო თემაა და ერთ-ორი სიტყვით ვიტყოდი, რომ ძალიან გვჭირდება ისეთი ლექციები, როგორც იყო დღევანდელი, იმიტომ რომ ახალგაზრდა თაობაში ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ სიკეთების სულ გამეორება, რაც არის ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა და აფხაზეთის თემატიკა და კიდევ დავით გარეჯი იქნება ეს თუ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ის მცირე ნაწილები, რომლებიც გვაკლია და აუცილებლად მოვიცოდეთ და გვახსოვდეთ. მადლობა. აბსოლუტურად, და ლუსის გაქვს აგერ კომენტარი, რომ პირველი რიგში უნდა ჩამოვყალიბდეთო, საერთოდ გვინდა თუ არა დაკარგული ტერიტორიების დაბრუნებაო და ამ ყველაფრის მერეო გავასაჩივროთო და ჩვენ რომ აქ შევიკრიბეთ და დღეს რა ვიცი მე მგონი 60-ზე მეტი ვიყავით, უკვე ამ 60 ადამიანს დარწმუნებული ვარ გვინდა და ხო სახელმწიფოების ოფიციალურ განცხადებებს თუ გავითვალისწინებთ, გვინდა დაბრუნება. კანონები რაც გვაქვს პრინციპში, რომ ოკუპირებულია ესე გვინდა დაბრუნება და ვისაც არ უნდა ესე ვთქვათ, იმან ის გასწდეს გულზე მერე, როდესაც ჩვენ ამ ტერიტორიებს დავიბრუნებთ. თანდილად მადლობა და დაგემშვიდობებით ამ ეტაპზე, მაგრამ იმედი მაქვს რომ გვექნება კიდევ თქვენი ხილვის საშუალება. ყოველთვის მზად ვარ. იმედია შემდეგ ეს კორონაც რაღაც ისეთი
წარსულივით, ცუდი წარსულივით მოგვაგონდება და მალე ადამიანების face to face ნახვა შეგვეძლება და ამიტომ მე შეგვიძლია მსგავსი ღონისძიებები, დიდი ლექციები, კონფერენციები ამავე დროს მოვაწყოთ მათ შორის ჩვენთან უნივერსიტეტში. სხვათა შორის უნდა გითხრათ, რომ შარშან წინ ჰქონდა დაგეგმილი, რომ შარშან უნდა ჩაგვეტარებინა სექტემბერში, ზუსტად ამ საკითხებზე კონფერენცია საერთაშორისო, სადაც თანხმობა მქონდა ძალიან ცნობილი უნივერსიტეტის, ძალიან ცნობილი პროფესორებისგან, პრინსტონის უნივერსიტეტი, ჰოპკინსის უნივერსიტეტი, როჩესტერის უნივერსიტეტი, ედინბურგის უნივერსიტეტი, ევროპის ძალიან ბევრი უნივერსიტეტები. და ეს ხალხი უნდა ჩამომეყვანა შარშან სექტემბერში, ორდღიანი კონფერენცია იქნებოდა. ეს არის ხალხი, რომელსაც BBC, CNN-ი ამათ ინტერვიუს იღებს ამათგან და ამბავს ეკითხებოდა პოლიტიკა როგორ, ანუ ძალიან ცნობილია და მათ შორის რეგიონის პრობლემები რო იციან. და ეს COVID-მა დაარტყამაში და ვაპირებდით იმას, რომ ორი დღე კონფერენცია იქნებოდა, მესამე დღეს უნდა წამეყვანა კონფლიქტის ხაზზე და დევნილებთან უნდა შემეხვედრებინა, რომ ეს ხალხი დამუხტულიყო ამ ჩვენი პრობლემებით, რომ ესო დაიმუხტება, მარტო სტატიას კი არ დაწერს, აი რო წავა იქ იმას რა ქვია, დაწერს ერთია და მათი წერილი ყველგან შუქდება, ყველგან ქვეყნდება და პლუს ამას ინტერვიუს დროს ითხოვდნენ. ეს შემდეგ, ანუ ჩვენ შესახებ დამიჯერეთ ინფორმაცია ბევრმა არ იცის რა. 2014 წელს ედინბურგში ვიყავი 4 თვით, ტექნიკურ უნივერსიტეტმა გამიშვა მაშინ კვლევაზე, კიდევ ერთხელ მადლობა შემიძლია შეუთვალო ტექნიკურ უნივერსიტეტს ამისთვის. და ისა რა ქვია, იქ ვიყავი ციგნის პრეზენტაციაზე, ერთ-ერთი პოლიტიკოსი, პოლიტოლოგი აკეთებდა პრეზენტაციას. ციგნი დაწერა რაღაც, აი კანადა, ბრიტანეთის ურთიერთობა რაღაც კონკრეტულ წლებში და აი საიდუმლო დოკუმენტები ჩათვით, ყველაფერი ქონდა ამოქექილი და მანამდე რომ შევხვდი და ველაპარაკე და ეს პერიოდია, როდესაც უკრაინაში შეიჭრა რუსეთი და მე ვთხარი, ხო აუ რას ფიქრობოდა, მე ვთხარი ეს მეთქი ჩვენთვის გუშინდელი დღეა მეთქი, იმიტომ რომ ჩვენთან 2008-ში იგივე მოხდა მეთქი რა. რა მოხდა 2008-ში? მეთქი რუსეთი რო შემოიჭრა, ოკუპირებულია საქართველოს. რას ლაპარაკობ? დღესა ოკუპირებულიო რუსეთი ეს. კაცი პოლიტოლოგი რაღაც ამას სტუდენტებს ასწავლა, არ იცოდა რომ მსგავსი რაღაცა მოხდა. წარმოიდგინეთ, ეხა ნუ კანადელი კი იყო, მაგრამ ეხა მას მედიისთვის ამიშლობა კანადაა თუ ისა რა, თბილისი ხო? და ანუ არ იცოდა და ჩვენ შესახებ ინფორმაცია რაც შეიძლება შორს უნდა გავიტანოთ რა. და ასე რომ ასე ამ კონფერენციას აუცილებლად ჩავატარებთ მომავალში, ეს კოვიდის საკითხები რომ გაირკვევა და უკვე მიმოსვლა შეგვეძლება, მე ეს აუცილებლად დაიგეგმება და აუცილებლად უნდა დაესწროს გავს რაღაცებს, ან მასალებს გაეცნოთ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ საჩვენო რაღაცები უნდა იყოს რა. ძალიან დიდი მადლობა, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ, მადლობა და მიხარია რომ ამდენი ადამიანი ესწრებოდით და თქვენ რომ დაინტერესებული ხართ ამ ყველაფრით. მე არა მარტო ლექციით, არამედ ისედაც თუ ვინმე ეს საკითხები აინტერესებს, შეგვიძლია ვითანამშრომლოთ, გულისხმობ რაღაც ერთობლივი კვლევის გაკეთებას, ერთობლივი რაღაცეების, იმიტომ რომ ეს იმხელა ყამირია ჯერ კიდევ მიუხედავად ყველაფრისა, რომ აქ ძალიან ბევრისთვის მოიძებნება საქმე რა. და ასე რომ თუ ეს კვლევაც გაინტერესებს ამ თვალსაზრისით, მზად ვარ ვითანამშრომლოთ. მადლობა დიდი. მადლობა, მადლობა, დროებით. მადლობა, ბედნიერად. მადლობა, ნახვამდის.